იოანეს სახარება თავი პირველი თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი ის იყო თავდაპირველად ღმერთთან ყოველივე მის მიერ შეიქმნა და მის გარეში არაფერი შექმნილა რაც კი შექმნილა მასში იყო სიცოცხლე და სიცოცხლე იყო ადამიანთა ნათელი ნათელი ბნელში ანათებს და ბნელმა ვერ მოიცვა იგი იყო კაცი მოვლინებული ღვთისგან სახელი მისი იყო იოანე იგი მოვიდა და სამოწმებლად რათა დაემოწმებინა ნათლის შესახებ რათა ყველას ერწმუნა მისი მეშვეობით იგი არ იყო ნათელი არამედ რათა დაემოწმებინა ნათლის შესახებ იყო ნათელი ჭეშმარიტი რომელიც გაუნათებს წუთისოფლად მომსვლელ ყოველ ადამიანს იყო წუთისოფელში და წუთისოფელი მის მიერ შეიქმნა და წუთისოფელმა ვერ იცნო იგი თავისიანებთან მოვიდა და თავისიანებმა არ მიიღეს იგი ხოლო ვინც კი მიიღო იგი და ირწმუნა მისი სახელი მისცა მათ ხელმწიფება ღვთის შვილებად გახდომისა ისინი იშვნენ არა სისხლისაგან არა ხორცის ნდომისაგან არა მამაკაცის ნდომისაგან არამედ ღვთისაგან სიტყვა იქცა ხორცად და დამკვიდრდა ჩვენს შორის მადლითა და ჭეშმარიტებით აღსავსე და ჩვენ ვიხილეთ მისი დიდება როგორც მამისაგან მხოლოდ შობილის დიდება იოანე მოწმობს მის შესახებ და ღაღადებს ეს იყო ის რომელზეც თქვი ჩემს შემდეგ მომავალი ჩემზე უპირატესია ვინაიდან ჩემზე უწინ იყო მისი სისავსიდან მივიღეთ ყველამ მადლი მადლის აწილ ვინაიდან რჯული მოცემულია მოსეს მიერ ხოლო მადლი და ჭეშმარიტება იესო ქრისტეს მიერ იქმნა ღმერთი არასდროს არავის უნახავს მხოლოდ შობილმა ძემ მამის წიაღში მყოფმა გააცხადა აჰა მოწმობა იოანესი როდესაც იუდეველებმა გაუგზავნეს იერუსალიმიდან ბოდელნი და ლევიანები რათა ეკითხათ მისთვის ვინ ხარ შენ? მან აღიარა და არ უარყო. აღიარა. მე არა ვარ ქრისტე. ჰკითხეს მას. მას ვინ? ელია ხარ? მან თქვა. არა ვარ. წინასწარ მეტყველი ხარ? მიუგო. არა. მაშინ უთხრეს მას. ვინ ახარ, რომ პასუხი გავცეთ ჩვენს წარმომგზავნელთ? რა სიტყვი შენს? მან თქვა. მე ვარ ხმამ ღაღადებლისა უდაბნოში. მოუსწორეთ გზა უფალს, როგორც თქვა ესაია წინასწარმეტყველმა. წარმოგზავნილები კი ფარისეველთაგან იყვნენ. კითხეს მას. აბა რაღატომ ნათლავ? თუ არც ქრისტე ხარ, არც ელია, არც წინასწარმეტყველი. მიუგო იოანემ პასუხად. მე ვნათლავ წყალში, მაგრამ თქვენ შორის დგას, ვისაც ვერ იცნობთ. ის ჩემს შემდეგ მოდის, მაგრამ მე მისი სანდლის თასმის შეხსნის ღირსიც არა ვარ. ეს მოხდა ბეთანიაში. იორდანეს გაღმა, სადაც იოანე ნათლავდა. მეორე დღეს იხილა მან მისკენ მომავალი იესო და თქვა: აჰა, ღვთის კრავი, რომელიც იღებს წუთისოფლის ცოდვას. ეს არის რომელზეც თქვი ჩემს შემდეგ მოდის კაცი რომელიც ჩემზე უპირატესია ვინაიდან ჩემზე უწინ იყო მეთქი მე არ ვიცნობდი მას მაგრამ იმიტომ მოვედი წყალში სანათლავად რომ ის გამოეცხადოს ისრაელს მოწმობდა იოანე და ამბობდა მე ვიხილე ციდან ტრედივით გარდმომავალის სული და დაივანა მასზე მე არ ვიცნობდი მას, მაგრამ ვინც მე მომავლინა წყალში სანათლავად, მან მითხრა: ვისაც დაინახო სული გარდმომავალი და დავანებული, ის არის სულიწმიდით ნათლის მცემელი. მე დავინახე და დავამოწმე, რომ ეს არის ძე ღვთისა. მეორე დღეს კვლავ იდგა იოანე და ორი მისი მოწაფეთაგანი. დაინახა მომავალი იესო და თქვა: აჰა, ღვთის კრავი. ორმა მოწაფემ გაიგონა მისი სიტყვა და გახვა იესოს. იესო მობრუნდა. დაინახა რომ მიყვებიან და უთხრა მათ: რას ეძებთ?
ხოლო მათ უთხრეს. რაბი, რაც თარგმანით ნიშნავს მოძღვარო. საცხოვრობ. უთხრა მათ. წამოდით და ნახავთ. წავიდნენ და ნახეს, სადაც ცხოვრობდა. ის დღე მასთან დახვეს. იქნებოდა დაახლოებით მეათე საათი. ერთი ამორთაგანი, რომელმაც იოანესგან მოისმინა და გაჰყვა მას, იყო ანდრია, ძმა სიმონ პეტრესი. მან პირველად თავისი ძმა სიმონი ნახა და უთხრა: ჩვენ ვიპოვეთ მესია, რაც თარგმანით ნიშნავს ქრისტეს. მიიყვანა იგი იესოსთან, შეხედა მას იესომ და უთხრა: შენ ხარ სიმონი, იოანესზე, ამერიდან შენ გერქმევა კეფა, რაც თარგმანით ნიშნავს კლდეს. მეორე დღეს მოისურვა გალილეას წასვლა. იპოვა ფილიპე და უთხრა იესომ: გამომყევი. ხოლო ფილიპე ბეთსაიდიდან იყო, ანდრიას და პეტრეს ქალაქიდან. ფილიპემ მიპოვა ნათანაელი და უთხრა: ჩვენ ნახეთ ის, ვიზეც წერდა რჯულში მოსე და აგრეთვე წინასწარ მეტყველნი, იესო იოსების ძე ნაზარეთიდან. უთხრა მას ნათანაელმა: განა ნაზარეთიდან რაიმე სიკეთე შეიძლება იყოს? ფილიპემ უთხრა: წამოდ და ნახე. იესომ რომ დაინახა მისკენ მიმავალი ნათანაელი, თქვა მასზე: აჰა, ჭეშმარიტი ისრაელიანი, ვისიც არ არის მზაკვრობა. ნათანაელმა ჰკითხა: საიდან მიცნობ? იესომ მიუგო: ვიდრე ფილიპე დაგიძახებდა, ლეღვის ქვეშ მყოფი დაგინახე. ნათანაელმა უპასუხა მას: რაბი, შენ ხარ ძე ღვთისა, შენ ხარ ისრაელის მეფე. მიუგო იესომ და უთხრა: შენ იმის გამო გწამს, რომ გითხარი ლეღვის ქვეშ დაგინახე მეთქი? ამაზე მეც სიხილა. უთხრა მას: ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ამერიდან იხილავთ გახსნილ ცას და ღვთის ანგელოზებს, კაცის ძეზე აღმავალთა და ჩამომავალთ. თავი მეორე. მესამე დღეს ქორწილი იყო გალილეის კანაში და იესოს დედაც იქ იყო. იესო და მისი მოწაფეებიც იყვნენ მიწვეულნი ქორწილში. როცა ღვინო შემოაკლდათ, იესოს დედა უთხრა მას: ღვინო აღარა აქვთ. იესომ უთხრა მას: რა გინდა ჩემგან, დედაკაც? ჩემი ჟამი ჯერ არ დამდგა. დედამისმა უთხრა მსახურებს: გააკეთეთ ყველაფერი, რასაც ის გეტყვით. იქ იყო 6 ქვის ჭურჭელი იუდეველთა საწესო განწმენდისათვის. თითოში 2-3 საწყაული ჩადიოდა. უთხრა მათ იესომ: ავსეთ წყლით ეგ ჭურჭლები. და მათაც ავსეს პირთამდე. უთხრა მათ: ახლა ამოიღეთ და მიართვით სუფრის გამრიგეს. და მიართვეს. როდესაც სუფრის გამრიგემ გებო უნახა ღვინოდ ქცეულ წყალს, არ იცოდა საიდან იყო ეს. იცოდნენ მხოლოდ მსახურებმა, რომლებმაც ამოიღეს წყალი. მაშინ სუფრის გამრიგემ დაუძახა ნეფეს და უთხრა: ყველა კაცი ჯერ კარგ ღვინოს ჩამოდგას, ხოლო როცა შეთმრებიან, დარეს. შენ კი აქამდე ინახავდი კარგ ღვინოს. ასე დაიწყო იესომ სასწაულების მოხდენა გალილეის კანაში და გამოავლინა თავისი დიდება. დაირწმუნეს მისმა მოწაფეებმა. ამის შემდეგ ჩავიდა კაპერნაუმს ის და დედამისი, ძმები და მისი მოწაფეები. და იქ დარჩა რამდენიმე დღეს. ახლოვდებოდა იუდეველთა პასეკი და იესო ავიდა იერუსალიმს. ნახა ტაძარში ხარების, ცხვრების და მტრედების გამყიდველნი და მსდომარე მეკერმენი. გააკეთა საბლის შოლტი და გამორეგა ტაძრიდან ყველა, აგრეთვე ხარების და ცხვრების. ფულის გადამცველებს ფული დაუბნია და მაგიდები აუყირავა. მტრედების გამყიდველებს უთხრა: გაიყვანეთ ესენი აქედან და მამა ჩემის სახლს ნუ გახდით სავაჭრო სახლად. მის მოწაფეებს გაახსენდათ, რომ დაწერილია: შენი სახლი შური შენ ჭამს მე. მიუგეს მაშინ იუდეველებმა და უთხრეს: რა ნიშანს გვიჩვენებ ამას, რომ აკეთებ?
მიუგო იესომ და უთხრა მათ: დაანგრიეთ ეს ტაძარი და სამ დღეში აღვადგენ მას. იუდეველებმა უთხრეს: ეს ტაძარი 46 წელიწადს შენდებოდა და შენ სამ დღეში აღადგენ მას? ის კი თავისი სხეულის ტაძარზე ლაპარაკობდა. როცა ის მკვდრეთი დაღდგა, მისმა მოწაფეებმა გაიხსენეს ამას, რომ ამბობდა და იწამეს წერილი და სიტყვა, რომელიც იესომ თქვა. ხოლო როცა იერუსალიმში პასეკის დღესასწაულზე იყო, ბევრმა ნახა მის მიერ მოხდენილი სასწაულები და იწამა მისი სახელი. თვითონ იესო არ ანდობდა მათ თავის თავს, ვინაიდან ყველას იცნობდა. არც ჭირდებოდა, რომ ვინმეს დაემოწმებინა ადამიანის შესახებ, რადგან იცოდა რა იყო ადამიანში. თავი მესამე. ფარისევლებს შორის იყო ერთი კაცი, სახელად ნიკოდემოსი, იუდეველთა მთავარი. იგი ღამით მივიდა მასთან და უთხრა: რაბი, ჩვენ ვიცით, რომ შენ ხარ მოძღვარი, ღვთისაგან მოსული, ვინაიდან არავის ძალუც ისეთი სასწაულების მოხდენა, როგორცაც შენ ახდენ, თუ მასთან ღმერთი არ არის. მიუგო იესომ და უთხრა მას: ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ვინც ხელახლა არიშობა, ვერ იხილავს ღვთის სასუფეველს. ნიკოდემოსმა უთხრა მას: როგორ შეუძლია კაცს იშვას, თუ იგი მოხუცია? ნუ თუ შეძლებს თავისი დედის მუცელში მეორედ შევიდეს და იშვას. მიუგო იესომ: ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ვინც წყლისა და სულისგან არიშვება, ვერ შევა ღვთის სასუფეველში. ხორცისაგან შობილი ხორცია და სულისაგან შობილი სული. ნუ გაგიკვირდება, რომ გითხარი, თქვენ ხელახლა უნდა იშვათ მეთქი. ქარი ქრის, სადაც მოისურვებს, მისი ხმა გესმის, მაგრამ არ იცი საიდან მოდის და სად მიდის. ასევეა ყველა, ვინც სულისაგან არის შობილი. კოდემოსმა მიუგო და უთხრა მას: როგორ შეიძლება მოხდეს ეს? მიუგო იესომ და უთხრა მას: შენ ისრაელის მოძღვარი ხარ და განა ეს არ იცი? ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ვლაპარაკობთ იმაზე, რაც ვიცით და ვმოწმობთ, რაც გვინახავს, მაგრამ თქვენ არ ღებულობთ ჩვენს მოწმობას. თუ მიწიერზე გითხარით და არ გწამთ, როგორ იწამებთ ზეციერზე რომ გითხრათ? არავინ ასულად საში გარდა ციდან ჩამოსული კაცის ძისა, რომელიც ზეცაშია. როგორც მოსე მაღამაღლა გველი უდაბნოში, ასევე უნდა ამაღლდეს კაცის ძე, რათა ყოველი მისი მორწმუნი არ დაიღუპოს, არამედ ქონდეს საუკუნო სიცოცხლე. ვინაიდან ისე შეიყვარა ღმერთმა წუთისოფელი, რომ მისცა თავისი მხოლოდ შობილი ძე, რათა ყოველი მისი მორწმუნი არ დაიღუპოს, არამედ ქონდეს საუკუნო სიცოცხლე. რადგან იმიტომ კი არ მოავლინა ღმერთმა თავისი ძე წუთისოფლად, რომ განეკითხა წუთისოფელი, არამედ გადარჩენილიყო მის მიერ. ვისაც ისწამს, არ განეკითხება, ხოლო ვისაც არ სწამს, უკვე მსჯავრდადებულია, რადგან არ ირწმუნა ღვთის მხოლოდ შობილი ძის სახელი. განკითხვა კი ის არის, რომ ნათელი მოვიდა წუთისოფელში და ადამიანებმა ნათელზე მეტად ბნელი შეიყვარეს, ვინაიდან ბოროტი იყო მათი საქმენი, ვინაიდან ყველას, ვინც ბოროტებას შადის, ზულს ნათელი და არ მიდის ნათლისკენ, რათა არ იქნეს მხილებული მისი საქმენი, ხოლო ჭეშმარიტების მოქმედი ნათლისკენ მიდის, რათა ცხადი გახდეს მისი საქმეები, რადგან ღმერთშია ქმნილი. ამის შემდეგ იესო თავის მოწაფეებთან ერთად მივიდა იუდას ქვეყანაში. იქ დარჩა მათთან და ნათლავდა. იოანე კი ნათლავდა ენონში, სალიმის მახლობლად, ვინაიდან ბევრი წყალი იყო იქ და მოდიოდნენ და ინათლებოდნენ. ვინაიდან იოანე ჯერ კიდევ არ იყო საპყრობილეში ჩაგდებული, მაშინ იოანეს მოწაფეებსა და იუდეველებს შორის დავა ჩამოვარდა განწმენდის გამო. მივიდნენ იოანესთან და უთხრეს: რაბი, ის ვინც შენთან იყო იორდანეს გაღმა და რომლის შესახებაც შენ მოწმობდი, აჰა, ის ნათლავს და ყველანი მასთან მიდია. მიუგო იოანემ და უთხრა: ადამიანს არაფრის მიღება არ შეუძლია, თუ ციდან არ აქვს მიცემული. თქვენ თვითონ დამემოწმებით, რომ ვთქვი: მე არა ვარ ქრისტე, არამედ მოვლენილი ვარ მის წინ. ვისაც პატარძალი ჰყავს, ის ნეფეა, ხოლო ნეფის მეგობარი, რომელიც დგას და უსმენს მას, სიხარულით ხარობს ნეფის ხმაზე. ეს ჩემი სიხარული უკვე აღსრულდა. ის უნდა იზრდებოდეს,
მე კი მცირდებოდე. მაღლიდან მომავალი ყველაზე მაღლაა, ხოლო ვინც მიწიდან არის, მიწიერია და მიწის შესახებ ლაპარაკობს. ციდან მომავალი კი ყველაზე მაღლაა, რაც მან იხილა და მოისმინა, იმას მოწმობს და მის მოწმობას არავინ ღებულობს. ვინც მიიღო მისი მოწმობა, დაბეჭდა, რომ ღმერთი ჭეშმარიტია, რადგან ის, ვინც ღმერთმა მოავლინა, ღვთის სიტყვებს ლაპარაკობს, ვინაიდან ღმერთი გამოზომით არ იძლევა სულს. მამას უყვარს ზედა ყველაფერი მას მისცახელთ, ვისაც ძესწამს საუკუნო სიცოცხლე აქვს, ხოლო ურჩიძისა ვერ იხილავს სიცოცხლეს, არამედ ღვთის რისხვა დარჩება მასზე. თავი მეოთხე. როდესაც უფალმა შეიტყო, რომ ფარისევლებს გაეგოთ, იესო უფრო მეტ მოწაფეებს იძენს და ნათლავს, ვიდრე იოანეო, თუმცა ნათლავდა არა თვით იესო, არამედ მისი მოწაფენი, დატოვა მან იუდეა და კვლავ გალილეას წავიდა. მას სამარიაზე უნდა გაევლო. ამრიგად მივიდა სამარიელთა იმ ქალაქში, სიქარი რომ ეწოდება, იმ მიწის ნაკვეთის მახლობლად, რომელიც იაკობმა მისცა თავის ძეს იოსებს. იქ იყო იაკობის ჭა. გზით დაქანცული იესო წყაროსთან ჩამოჯდა. ასე 6 საათი იქნებოდა. მივიდა დედაკაცი სამარიიდან წყლის ამოსაღებად. იესო მუთხრა მას: წყალი დამალევინ. რადგან მისი მოწაფენი ქალაქში იყვნენ წასული საჭმლის საყიდლად, უთხრა მას სამარიელმა დედაკაცმა: როგორ მთხოვ შენ, იუდეველი, სამარიელ დედაკაც დამალევინეო? რადგან იუდეველებს არ აქვთ ურთიერთობა სამარიელებთან. მიუგო იესომ და უთხრა მას: შენ რომ იცოდე ღვთის ნიჭი და ის, ვინც გეუბნება წყალი დამალევინეო, მაშინ შენ თვითონ სთხოვდი მას და ისიც მოგცემდა ცოცხალ წყალს. უთხრა დედაკაცმა: ბატონო, არც ასავსები ჭურჭელი გაქვს და ეს ჭაც ღრმა. საიდან გაქვს ცოცხალი წყალი? ნუ თუ შენ მეტი ხარ ჩვენ მამა იაკობზე, რომელმაც ეს ჭა გვიბოძა და თვითონაც აქედან სვამდა, ისი ძენით და მისი საქონელით. მიუგო იესომ და უთხრა მას: ყველას ამ წყლის მსმელს კვლავ მოსწურდება, ხოლო ვინც დალევს წყლიდან, რომელსაც მე მივცემ, მას საუკუნოდ არ მოსწურდება, რადგან წყალი, რომელსაც მე მივცემ, მასში გადაიქცევა წყლის წყაროთ, რომელიც საუკუნო სიცოცხლე დიდინებს. უთხრა დედაკაცმა: ბატონო, მომეცი ის წყალი, რომ აღარ მომწურდეს და აღარ წყლის ამოსაღებად მოვიდე აქ. უთხრა მას: წადი, მოუხმე შენს ქმარს და მოდი აქ. მიუგო დედაკაცმა და უთხრა: მე არ მყავს ქმარი. იესო მუთხრა: მართალი თქვი, მე ქმარი არ მყავსო, რადგან ხუთი ქმარი ყავდა და ის, ვინც ახლა ყავს, არც ისაა შენი ქმარი. ეს მართალი თქვი. უთხრა დედაკაცმა: ბატონო, ვხედავ, რომ წინასწარმეტყველი ხარ. ჩვენი მამები ამ მთაზე სცემდნენ თაყვანს. თქვენ კი ამბობთ იერუსალიმში ადგილი, სადაც უნდა სცემდნენო თაყვანს. უთხრა იესომ: დედაკაცო, მერწმუნე, დგება ჟამი, როცა არც ამ მთაზე და არც იერუსალიმში თაყვანს აღარ სცემთ მამას. თქვენ არ იცით, რას სცემთ თაყვანს. ჩვენ კი ვიცით, რას უცემთ თაყვანს, რადგან ხსნა იუდეველთაგანაა. მაგრამ დგება ჟამი და უკვე აქ არის, როდესაც ჭეშმარიტი თაყვანის მცემლნი თაყვანს სცემენ მამას სულითა და ჭეშმარიტებით, რადგან მამაც სწორედ ასეთ თაყვანის სცემლებს ეძებს თავისთვის. ღმერთი არის სული და მისი თაყვანის მცემლნი თაყვანს უნდა სცემდნენ სულითა და ჭეშმარიტებით. უთხრა დედაკაცმა: ვიცი, რომ მოდის მესია, რომელსაც ჰქვია ქრისტე, ის რომ მოვა ყველაფერს გაგვიცხადებს. უთხრა მას იესომ: მე ვარ, რომელიც გელაპარაკება შენ. ამ დროს მოვიდნენ მისი მოწაფეები და გაუკვირდათ, რომ იგი დედაკაცთან საუბრობდა, მაგრამ არც ერთს არ უთქვამს, რას ეძიებ ან რას ელაპარაკებიო მას. მაშინ დედაკაცმა დატოვა თავისი ჭურჭელი, წავიდა ქალაქში და უთხრა ხალხს: წადით, ნახეთ კაცი, რომელმაც ყველაფერი მითხრა, რაც კი რამ ჩამიდენია. იგი ხომ არ არის ქრისტე?
გამოვიდნენ ქალაქიდან და წავიდნენ მასთან. ამასობაში მოწაფეებმა სთხოვეს მას და უთხრეს: რაბი, ჭამე. ხოლო მან უთხრა მათ: მე მაქვს საჭმელი, რომელიც თქვენ არ იცით. ამიტომ მოწაფეებმა ერთმანეთს გადაულაპარაკეს. ნუ თუ მას საჭმელი მოუტანა ვინმე? უთხრა მათ იესომ: ჩემი საჭმელია ვქმნა ჩემი მომავლინებლის ნება და დავასრულო მისი საქმე. განა თქვენ არ ამბობთ, რომ კიდევ ოთხი თვე და დადგება მკა? აჰა, მე გეუბნებით თქვენ. აახილეთ თვალები და შეხედეთ ყანებს, როგორ გადათეთრებულან სამკალად. მომკელი ღებულობს თავის საზღაურს და მოაგროვებს ნაყოფს საუკუნო სიცოცხლისათვის, ისე რომ თესველი და მომკელი ერთად გაიხარებენ. ამგვარად ჭეშმარიტია ანდაზა, ერთი თესავს და სხვა იმკისო. მე თქვენ მიგავლინებთ იმის მოსამკელად, რაზედაც არ გიშრომიათ. სხვებმა იშრომეს, თქვენ კი მათ შრომაში შემოხვედით. ბევრმა იმ ქალაქში მცხოვრებმა სამარიელმა ირწმუნა იგი იმ დედაკაცის სიტყვით, რომელიც ამოწმებდა, ყველაფერი მითხრა, რაც ჩამიდენიაო. ამიტომ როდესაც მოვიდნენ მასთან სამარიელები, სთხოვეს მათთან დარჩენილიყო და იგი ორ დღეს დარჩა იქ. კიდევ მრავალმა ირწმუნა მისი სიტყვის გამო. უთხრეს იმ დედაკაცს: უკვე გწამს, არაშენი ნათქვამის გამო, არამედ თვითონ მოусმენი და ვიცით, რომ ჭეშმარიტად ის არის წუთის სოფლის მხსნელი. ორი დღე რომ გავიდა, წამოვიდა იქიდან, გალილეაში. რადგან თავად იესო მოწმობდა, რომ წინასწარ მეტყველს თავის სამშობლოში არ აქვს პატივი. როცა გალილეაში მივიდა, გალილეველებმა მიიღეს იგი, რა კი ყველაფერი ნახეს, რაც მოიმოქმედა იერუსალიმში დღესასწაულზე, რადგან ისინიც ესწრებოდნენ დღესასწაულს. ასე რომ იესო კვლავ მივიდა გალილეის კანაში, სადაც წყალი ღვინოთ აქცია. და იყო იქ ერთი აზნაური, რომელსაც შვილი ჰყავდა, ავად, კაპერნაუმში. როგორც კი გაიგო, იესო მოსულა იუდეიდან გალილეაშიო, მივიდა მასთან და შეევედრა. წახოლოდა და განეკურნა მისი შვილი, რადგან სიკვდილის პირას იყო. უთხრა მას იესომ: არ ირწმუნებთ, თუ კი ნიშნებსა და სასწაულებს არ იხილავთ? უთხრა მეფის მოხელემ: უფალო, წამოდი, სანამ ჩემი შვილი არ მომკვდარა. უთხრა იესომ: წადი, ცოცხალია შენი შვილი. იმ კაცმა ირწმუნა იესოს ნათქვამის სიტყვა და წავიდა. შინ რომ ბრუნდებოდა, მისი მსახურები მიეგებდნენ მას და უთხრეს, რომ მისი ვაჟი ცოცხალი იყო. მან ჰკითხა, თუ რომელ საათზე გამომჯობინდა. უთხრეს: გუშინ მეშვიდე საათზე გაუარაო სიცხემ. ამით მიხვდა მამა, რომ ეს ის საათი იყო, როდესაც იესომ უთხრა ცოცხალიაო შენი შვილი და ირწმუნა მან და მთელმა მისმა სახლობამ. ეს მეორე სასწაული მოახდინა იესომ მასაკეთ, რაც იუდეიდან გალილეაში დაბრუნდა. თავი მეხუთე. ამის შემდეგ იუდეველთა დღესასწაული იყო და ავიდა იესო იერუსალიმს. იერუსალიმში ცხვრის ჭიშკართან აუზია, რომელსაც ებრაულად ბეთხასდა ეწოდება, და ხუთი სტოა აქვს. იქ იწვა ძალიან ბევრი სნეული, ბრმა, ხეიბარი და ჩამომხმარი, რომლებიც წყლის ამღვრევას ელოდნენ. რადგან ანგელოზი უფლისა ჩამოდიოდა დრო და დრო აუზში და ამღვრევდა წყალს, ხოლო მას შემდეგ, რაც წყალი აიმღვრეოდა, ვინც პირველი ჩავიდოდა, განიკურნებოდა, რა სენითაც არ უნდა ყოფილიყო შეპყრობილი. აქ იყო კაცი 38 წლის ტანჯული თავისი სნეულებით. იესო მიხილა იგი მწოლარე და შეატყო, რომ უკვე დიდი ხანია სნეულია. უთხრა: სურს განიკურნა? ავადმყოფმა მიუგო: უფალო, კაცი არ ამყავს წყლის შემღრევისას, რომ ჩამიშვას აუზში. მანამ მე მივალ, სხვა მასრებს. იესომ უთხრა: ადექი, აიღე შენი სარეცელი და გაიარე. იგი მაშინვე გაჯანსაღდა, აიღო თავისი სარეცელი და გაიარა. იმ დღეს შაბათი იყო. ამიტომ იუდეველებმა უთხრეს განკურნებულს: დღეს შაბათია, ნება არა გაქვს სარეცლის აღებისა. მან მიუგო: ვინც გამკურნა, მან მითხრა, აიღე შენი სარეცელი და გაიარეო. ჰკითხეს: ვინაა ის კაცი, ვინც გითხრა აიღე და გაიარეო? განკურნებულმა არ იცოდა, ვინ იყო იგი, რადგან იესო იმ ადგილზე მყოფ ბრბოს შეერია. ამის შემდეგ იესო ტაძარში შეხვდა მას და უთხრა: აჰა, შენ გაჯანსაღდი, ნუ ღარ შესწოდავ, რათა რაიმე უარესი არ დაგემართოს. ის კაცი წავიდა და იუდეველებს უთხრა, რომ
იესოა მისი განკურნავი. იუდეველებმა დევნა დაუწყეს იესოს იმის გამო, რომ შაბათს ასეთი რამე გააკეთა. მან კი მიუგო: მამა ჩემი აქამდე ასე აკეთებს და მეც ვაკეთებ. ამიტომ იუდეველებმა მით უფრო დაუწყეს ძებნა მოსაკლავად, რადგან არა მარტო შაბათი გატეხა, არამედ ღმერთს საკუთარ მამათ იხსენებდა და თავს ღმერთს უტოლებდა. ამაზე იესო მიუგო მათ და უთხრა: ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ძეს თვითონ არაფრის გაკეთება არ შეუძლია, თუ არ უხილავს რასაც მამა აკეთებს, რადგან რასაც ის აკეთებს, ძეც იმას ვიაკეთებს. რადგან მამას უყვარს ძე და რასაც აკეთებს, ყველაფერს უჩვენებს მას. ამაზე უფრო დიდ საქმეებსაც აჩვენებს მას, ისე რომ გაგიკვირდებათ. რადგან როგორც მამა აღადგენს მკვდრებს და აცოცხლებს, ასევე ძეც აცოცხლებს მას, ვინც ასურს. რადგან მამა არავის არ შის, არამედ მთელი სამსჯავრო ძეს გადასცა. რათა ყველამ სცეს პატივი ძეს, როგორც მამას სცემენ პატივს. ვინც ძეს არ სცემს პატივს, ის არც მამას ასცემს პატივს, რომელმაც იგი მოავლინა. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ვინც ჩემ სიტყვებს ისმენს და ჩემი მომავლინებელი სწამს, მას აქვს საუკუნო სიცოცხლე და სამსჯავროზე არ მიდის, არამედ უკვე სიკვდილიდან სიცოცხლეში გადავიდა. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. მოდის ჟამი და უკვე დადგა კიდეც, როცა მკვდრები მოისმენენ ღვთის ძის ხმას და მსმენელნი გაცოცხლდებიან. რადგან როგორც მამას აქვს სიცოცხლე თავის თავში, ასევე ძესაც მისსა, რათა ქონდეს სიცოცხლე თავის თავში. სამართლის გაჩენაში ხელმწიფება მისსა მას, რადგან კაცის ძია იგი. ნუ გაიკვირვებთ ამას, რადგან მოდის ჟამი, როდესაც ყველანი, ვინც სამარხებში არიან, მის ხმას მოისმენენ. კეთილის მოქმედნი სიცოცხლის აღდგომისთვის გამოვლენ, სიავის მქმნელნი კი სამსჯავროს აღდგომისთვის. ჩემი თარაფრის გაკეთება არ შემიძლია. როგორც ვისმენ, ისე განვიკითხავ და ჩემი სამსჯავრო სამართლიანია, რადგან მე ჩემს ნებას არ ვეძებ, არამედ ჩემი მომავლინებლის ნებას. თუ მე ვამოწმებ ჩემს თავზე, ჩემი მოწმობა არაა ჭეშმარიტი. სხვა არის დამოწმებელი ჩემ შესახებ და ვიცი, რომ ჭეშმარიტია ის მოწმობა, რომლითაც ის ამოწმებს ჩემ შესახებ. თქვენ გაგზავნეთ იოანესთან და მან დაამოწმა ჭეშმარიტების შესახებ. თუმცა ადამიანისგან არ ვიღებ მოწმობას, მაგრამ ამას კი იმიტომ ამბობ, რომ თქვენ გადარჩეთ. იგი ანთებული და მანათობელი ლამპარი იყო. თქვენ კი გინდოდათ მის შუქზე გეხარათ ერთხანს. მე კი მაქვს უფრო დიდი მოწმობა, ვიდრე იოანესია, რადგან საქმენი, რომელიც მამა მომცა აღსასრულებლად, თვით ჩემს მიერ გაკეთებულნი საქმენი, ამოწმებენ ჩემ შესახებ, რომ მამამ მომავლინა. და მამა, რომელმაც მე მომავლინა, ამოწმებდა ჩემ შესახებ. თქვენ კი არასოდეს მოგისმენიათ მისი ხმა და არც ხატი გიხილავთ მისი. მისი სიტყვა არა გაქვთ დამკვიდრებული თქვენში, რადგან არ გწამთ მისი მომავლინებლისა. იკვლევთ წერილებს, რადგან გონიათ, რომ მათში გაქვთ საუკუნო სიცოცხლე. ისინი კი ჩემ შესახებ მოწმობენ. თქვენ კი არ გსურთ ჩემთან მოსვლა, რათა სიცოცხლე ქონდეთ. დიდებას არ ვღებულობ ადამიანთაგან, მაგრამ მე გიცნობთ თქვენ. ღვთის სიყვარული არ არის თქვენში. მე მოვედი მამა ჩემის სახელით და არ მღებულობთ. თუ სხვა ვინმე მოვა თავის სახელით, მას მიიღებთ. როგორ შეგიძლია თუ ირწმუნოთ, როდესაც ერთი მეორისაგან ღებულობთ დიდებას, ხოლო დიდებას ერთადერთი ღვთისაგან არეძი? ნუ ფიქრობთ, რომ მამის წინაშე დაგდებთ ბრალს. თქვენი ბრალმდებელი მოსია, ვის იმედიცა გაქვთ. რადგან თქვენ რომ მოსეს იქ წამდეთ, მეც მიწამებდით, ვინაიდან მან დაწერა ჩემ შესახებ. ხოლო თუ მისი დაწერილისა არ აღწამთ, როგორ იწამებთ ჩემ სიტყვებს? თავი მეექვსე. ამის შემდეგ გავიდა იესო გალილეის, ანუ ტიბერიის ზღვის გაღმა. უამრავი ხალხი მოხვებოდა, რადგან იხილეს სასწაულები, რომლებსაც ის ახდენდა ავადმყოფებზე. იესო ავიდა მთაზე და იქ დაჯდა თავის მოწაფეებთან ერთად. იუდეველთა დღესასწაული პასექი ახლოვდებოდა. იესომ გაიხედა და დაინახა, რომ უამრავი ხალხი მოდიოდა მასთან. ფილიპეს უთხრა: სად ვიყიდოთ პურები, ამათ რომ ვაჭამოთ? ამას გამოსასწრებლად ეუბნებოდა, თვითონ კი იცოდა, რასაც მოიმოქმედებდა. ფილიპე მიუგო: 200 დინარის პური არ ეყოფათ, რომ თითოეულ მათგანს ცოტაოდენი მაინც ერგოს. მისმა ერთ-ერთმა მოწაფემ, ანდრიამ, სიმონ პეტრესმა, უთხრა მას: აქ არის ერთი ბიჭი, რომელსაც 5 ქერის პური და 2 თევზი აქვს.
მაგრამ ამდენ ხალხს ეს რას ეყოფა? უთხრა იესომ. უთხარით ხალხს, დასხმნე. ხოლო იმ ადგილზე დიდძალი ბალახი იყო, რიცხვით 5000-მდე კაცი დაჯდა. იესომ აიღო პურები, მადლი შესწირა და ჩამოურიგა მოწაფეებს. მოწაფეებმა კი იქ მოსხდონთ, ასევე თევზიც, ვისაც რამდენი უნდოდა. როცა გაძღნენ, უთხრა თავის მოწაფეებს. მოაგროვეთ მონარჩენი ნატეხები, რომ არაფერი არ დაიკარგოს. მოაგროვეს და აავსეს 12 გოდორი იმ 5 ქერის პურის ნატეხებით, რაც ჭამის შემდეგ დარჩა. მაშინ იესოს მიერ მოხდენილი სასწაულის მხილველმა ხალხმა თქვა: ესა ჭეშმარიტად ის წინასწარ მეტყველი, რომელიც წუთი სოფელში უნდა მოსულიყო. რა კი იცოდა, რომ აპირებენ მოსვლას და მის შეპყრობას, რათა გაემეფებინათ იგი. იესო კვლავ განმარტოვდა მთაზე. როდესაც მოსაღამოვდა, მისი მოწაფეები ზღვაზე ჩავიდნენ, ავიდნენ ნავზე და გაემართნენ ზღვის გაღმა, კაპერნაუმისკენ. ჩამობნელდა და იესო ჯერაც არ მისულიყო მათთან. ძლიერი ქარი ამოვარდა, ზღვა ახელდა. 25 თუ 30 სტადიონი რომ გასცურეს, იხილეს, ზღვის ზედაპირზე იესო ნავს უახლოვდებოდა და შეეშინათ. მან კი უთხრა: მე ვარ, ნუ გეშინიათ. უნდოდათ ნავზე აეყვანათ იგი და ნავი მაშინვე მიწაზე აღმოჩნდა, სადაც მიდიოდნენ. მეორე დღეს ზღვის გაღმა მდგომმა ხალხმა დაინახა, რომ იქ სხვა ნავი არ იყო, გარდა ერთისა, რომელშიც მისი მოწაფეები ჩასხდნენ და რომ არც იესო ჩამჯდარა ნავში თავის მოწაფეებთან ერთად, არამედ მხოლოდ მოწაფეებმა გასცურეს. სხვა ნავებიც მოვიდა ტიბერიიდან იმ ადგილის მახლობლად, სადაც ჭამეს პური მას შემდეგ, რაც უფალმა მადლი შესწირა. რა კი დაინახა ხალხმა, რომ იქ არც იესოა და არც მისი მოწაფეები, ჩასხდნენ ნავებში და მივიდნენ კაპერნაუმს იესოს საძებრად. როდესაც იგი ზღვის გაღმა ნახეს, უთხრეს მას: რაბი, როდის მოხვედი აქ? მიუგო იესომ და უთხრა: ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. იმიტომ კი არ მეძებთ მე, რომ სასწაული იხილეთ, არამედ იმის გამო, რომ პური ჭამეთ და გაძეხით. ნუ ირჯებით ხრწნადი საზრდოსათვის, არამედ იმ საზრდოსათვის გაისარჯეთ, რომელიც რჩება საუკუნო სიცოცხლისათვის, რომელსაც კაცის ძე მოგცემთ თქვენ, რადგან მას დაასვა ბეჭედი მამა ღმერთმა. უთხრეს მას: როგორ მოიქცეთ, რომ ღვთის საქმენი ვაკეთოთ? მიუგო იესომ და უთხრა მათ: ესაა საქმე ღვთისა, რომ ირწმნოთ იგი, ვინც მან მოავლინა. ამაზე უთხრეს მას: რა ნიშანს იქმ, რომ დავინახოთ და გერწმუნოთ? რას მოიმოქმედებ? ჩვენი მამები მანანას ჭამდნენ უდაბნოში, როგორც დაწერილია. პური ზეცი და მისცა მათ საზრდოდ. უთხრა მათ იესომ: ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. მოსემ კი არ მოგცათ პური ზეციდან, არამედ მამაჩემი გაძლევთ ჭეშმარიტ პურს ზეციდან, რადგან ღვთის პური ისაა, რომელიც ზეციდან ჩამოდის და სიცოცხლეს აძლევს სუთი სოფელს. მაშინ უთხრეს მას: უფალო, მუდამ მოგვეცი ეს პური. იესო მუთხრა: მე ვარ პური სიცოცხლისა. ჩემთან მომსვლელს არ მოშივდება და ჩემს მორწმუნეს არასდროს მოსწურდებ. მე კი გითხარით, რომ კიდევაც მიხილავთ, მაგრამ არ იწამებ. ყველაფერი, რასაც მამა მაძლევს, ჩემთან მოვა. ჩემთან მოსულს გარეთ არ გავაძევე, რადგან ზეციდან ჩემი ნების აღსასრულებლად კი არ ჩამოვედი, არამედ მისი ნებისა, ვინც მე მომავლინა. ეს არის ნება იმისი, ვინც მე მომავლინა, რათა რაც მომცა, არაფერი დამეკარგოს, არამედ ყველაფერი აღვადგინო უკანასკნელ დღეს. ჩემი მამის ნება ისაა, რომ ყველას, ვინც ძეს იხილავს და ირწმუნებს, საუკუნო სიცოცხლე ჰქონდეს და მე აღვადგენ მას უკანასკნელ დღეს. იუდეველები დრტვინავდნენ მის გამო, რადგან თქვა: მე ვარ პური ზეციდან ჩამოსული. ამბობდნენ: ეს იესო არა იოსების ძე, რომლის მამას და დედას ვიცნობთ, როგორ ღამბობს ზეციდან ჩამოვედიო? მიუგო იესომ და უთხრა: ნუ დრტვინავთ ერთმანეთ შორის. არავის შეუძლია ჩემთან მოსვლა, თუ იგი მამამ, ჩემმა მომავლინებელმა არ მოიყვანა. მე მას აღვადგენ უკანასკნელ დღეს. წინასწარმეტყველებს უწერიათ: ყველა განისწავლება ღვთის მიერ, ყველა, ვინც უსმენს მამას და სწავლობს, ჩემთან მოდის. ისე კი არა, თითქოს ვინმეს ეხილოს მამა,
გარდა იმისა, ვინც ღვთისგანაა, მხოლოდ მან იხილა მამა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ვისაც ჩემი სამს, მას საუკუნო სიცოცხლე აქვს. მე ვარ პური სიცოცხლისა. თქვენმა მამებმა ჭამეს მანანა უდაბნოში და დაიხოცნენ. ეს არის პური, ჩამომავალი ზეციდან, რათა კაცმა შეჭამოს იგი და არ მოკვდეს. მე ცოცხალი პური ვარ, ზეციდან ჩამოსული. ვინც ამ პურს შეჭამს, საუკუნოდ იცოცხლებს. პური, რომელსაც გავცემ, ხორცია ჩემი, რომელსაც უთისოფლის სიცოცხლისათვის გავცემ. იუდეველებმა დაიწყეს კამათი ერთმანეთში და ამბობდნენ: როგორ შეუძლია თავისი ხორცი მოქცეს საჭმელად? იესომ უთხრა მათ: ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, თუ არ შეჭამთ ხორცს და არ შესვამთ კაცის ძის სისხლს, არ გექნებათ სიცოცხლე თქვენში. ჩემი ხორცის მჭამელს და ჩემი სისხლის შემსმელს საუკუნო სიცოცხლე აქვს და მე მას აღვადგენ უკანასკნელ დღეს. რადგან ჩემი ხორცი ნამდვილი საჭმელია და ჩემი სისხლი ნამდვილი სასმელი. ჩემი ხორცის მჭამელი და ჩემი სისხლის შემსმელი ჩემში რჩება და მე მასში. როგორც მე მომავალი ნაცოცხალმა მამამ და მე მამით ვცოცხლობ, ასევე ჩემი მჭამელი ცოცხლებს ჩემით. ეს არის ზეციდან ჩამოსული პური. ისეთი კი არა თქვენმა მამებმა რომ ჭამეს მანანა და დაიხოცნენ. ამ პურის მჭამელი საუკუნოდ იცოცხლებს. ამას ამბობდა სინაგოგაში, როცა კაპერნაუმში ასწავლიდა. ბევრი მის მოწაფეთაგანი ამის მოსმენისას ამბობდა: მძიმე სიტყვა, ვის შეუძლია მისი მოსმენა? იესო მიცოდა რომ მისი მოწაფეები ბუზღუნებდნენ თავისთვის ამის გამო და უთხრა მათ: ეს გაცდუნებთ თქვენ? თუ კი იხილავთ კაცის ძეს იქ აღმავალ, სადაც წინად იყო. სული ცხოველმყოფელია, ხოლო ხორცი უსარგებლო. სიტყვები, რომლებიც გითხარით, სულია და სიცოცხლე. მაგრამ თქვენ შორის არიან ისეთებიც, რომელთაც არ სწამთ. რადგან იესომ თავიდანვე იცოდა, ვინ არიან ურწმუნონი და ვინ არის მისი გამცემი, უთხრა: ამიტომ გეუბნებოდით, რომ ჩემთან არავის შეუძლია მოსვლა, თუ მამისგან არ ექნება მიცემული. მას შემდეგ ბევრი მისი მოწაფეთაგანი გაბრუნდა უკან და აღარ მისდევდა მას. მაშინ იესომ უთხრა თორმეტს: თქვენც ხომ არ გინდათ წასვლა? სიმონ პეტრემ უპასუხა: უფალო, ვიღასთან წავიდეთ, საუკუნო სიცოცხლის სიტყვები შენა გაქვს. ჩვენ ვიწამეთ და შევისანით, რომ შენ ხარ ქრისტე, ღვთის წმიდა. მიუგო იესომ: თორმეტი არა გირჩიეთ? ერთი თქვენგანი ეშმაკი. ეს თქვა იუდა სიმონის ძეზე, ისკარიოტელზე, რადგან მას ერთ თორმეტ თაგანს უნდა გაეცა იგი. თავი მეშვიდე. ამის შემდეგ იესო გალილეაში დადიოდა, რადგან იუდეაში არ სურდა სიარული, რა კი იუდეველნი მოსაკლავად დაეძებდნენ მას. ახლოვდებოდა იუდეველთა დღესასწაული კარვობისა. მაშინ მისმა ძმებმა უთხრეს მას: წადი აქედან და მიდი იუდეაში, რათა შენმა მოწაფეებმა ციხილონ შენი საქმეები, რომელთაც აკეთებ, რადგან ფარულად არავინ არაფერს აკეთებს, არამედ თავის გამოჩენას ეძებს. რა კი ასეთ საქმეებს აკეთებ, გამოეცხადე წუთისოფელს. რადგან მის ძმებსაც კი არ სწამდათ მისი, ამაზე იესო მუთხრა მათ: ჩემი ჟამი ჯერ არ მოსულა, თქვენი დრო კი მუდამ მზადა. წუთისოფელს არ შეუძლია თქვენი შეძულება. მე კი ვძულ ვარ იმის გამო, რომ მე ვამოწმებ მასზე, რომ მისი საქმეები ბოროტია. თქვენ ადით იმ დღესასწაულზე. მე კი ჯერ არა ვარ ამ დღესასწაულზე, რადგან ჩემი ჟამი ჯერ არ აღსრულებულა. ეს რომ უთხრა, დარჩა გალილეაში. მაგრამ როდესაც მისი ძმები დღესასწაულზე ავიდნენ, მაშინ თვითონაც ავიდა, მხოლოდ არა გაცხადებულად, არამედ ფარულად. იუდეველნი კი ეძებდნენ მას დღესასწაულზე და ამბობდნენ: სად არის? ხალხში ბევრი მითქმა მოთქმა იყო მასზე. ერთნი ამბობდნენ: კეთილია იგი. მეორენი კი ამბობდნენ: არა, ხალხს აცდუნებს. ოღონ ცხადად არავინ არ ლაპარაკობდა მასზე, რადგან იუდეველებისა ეშინოდათ. მაგრამ შუა დღესასწაულზე ავიდა იესო ტაძარში და ასწავლიდა. გაუკვირდათ იუდეველებს და თქვეს: და როგორ იცის წერილები, როცა არ უსწავლია? მიუგო იესომ და უთხრა მათ: ჩემი მოძღვრება ჩემი არა, არამედ მისია, ვინც მე მომავლინა.
ვისაც სურს აღასრულოს მისინება, იგი შეიტყობს ამ მოძღვრებას. ღვთისაგანაა იგი, თუ ჩემით ლაპარაკობ. ვინც თავისით ლაპარაკობს, საკუთარ დიდებას ეძებს. ხოლო ვინც ეძებს იმის დიდებას, ვინც იგი მოავლინა, ჭეშმარიტია და უსამართლობა არ არის მასში. განა მოსემ არ მოგცათ რჯული, მაგრამ არც ერთი თქვენთაგანი არ ასრულებს რჯულს. რატომ მეძებთ მოსაკლავად? მიუგო მას ხალხმა. ეშმაკია შენში, ვინ გეძებს მოსაკლავად? უთხრა მათი ესომ. ერთი საქმე გავაკეთე და ყველას გიკვირთ. მოსემ მოგცათ წინა დაცვეთა, თუმცა იგი მოსესგან კი არა, მამებისგანა და შაბათობით წინა დაცვეთ ადამიანს. თუ ადამიანი წინა დაცვეთას მიიღებს შაბათს, რათა მოსეს რჯული არ დაირღვეს, მე რაღად მირისხდებით იმის გამო, რომ შაბათს კაცი მთლიანად გამკურნე. ნუ განჯით შეხედულებით, არამედ სამართლიანი მსჯავრით განსაჯეთ. ზოგიერთი იერუსალიმელი ამბობდა: ეს ის არა მოსაკლავად რომ ეძებენ? აჰა, იგი აშკარად ლაპარაკობს და ვერაფერს ეუბნებიან. ხომ არ დარწმუნდნენ თავრები, რომ იგი ნამდვილად ქრისტეა? მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით, საიდანაცაა იგი. ხოლო ქრისტე რომ მოვა, არავის ეცოდინება, საიდან იქნება იგი. მაშინ იესომ ასწავლიდა რა ტაძარში შეძახა და თქვა: მეც მიცნობთ და ჩემი წარმომავლობაც იცით. ჩემით არ მოვსულ ვარ, მაგრამ ჭეშმარიტია ჩემი მომავლინებელი, რომელსაც თქვენ არ იცნობთ. მე ვიცნობ მას, რადგან მისგან ვარ და მან მომავლინა. ამიტომ ეძიებდნენ მის შეპყრობას, მაგრამ ხელი ვერავინ დაადო მას, რადგან მისი ჟამი არ იყო მოსული. ხალხიდან ბევრმა ირწმუნა იგი და თქვა: როცა ქრისტე მოვა, განა იგი იმაზე მეტ სასწაულებს მოახდენს, რაც ამან მოახდინა? ფარისევლებმა მოისმინეს ხალხის ასეთი მითქმა-მოთქმა მასზე და მსახურები გაგზავნეს მის შესაპყრობად მღვდელ მთავრებმა და ფარისევლებმა. იესომ კი თქვა: მე კიდევ მცირე ხანს ვარ თქვენთან და წავალ მასთან, ვინც მე მომავლინა. ძებნას დამიწყებთ და ვერ მიპოვით, სადაც მე ვიქნები, იქ ვერ მოხვალთ. იუდეველებმა ერთმანეთს უთხრეს: სად წავა იგი, რომ ვერ ვიპოვოთ? საბერძნეთში განთესილებთან ხომ არ წავა, რათა ბერძნებს ასწავლოს? ეს რა სიტყვაა, რომელიც თქვა: ძებნას დამიწყებ და ვერ მიპოვით, სადაც მე ვიქნები, იქ ვერ მოხვალთო? დღესასწაულის უკანასკნელ დიდ დღეს ადგა იესო, შეძახა და თქვა: თუ ვინმე წყურია, მოვიდეს ჩემთან და შესვას. ვისაც ჩემი სამს, როგორც წერილი ამბობს, მისი მუცლიდან იდინებენ ცოცხალი წყლის მდინარეები. ეს მან იმ სულზე თქვა: მის მურწმუნეებს რომ უნდა მიეღოთ, რადგან ჯერ არ იყო სული, რა კი იესო ჯერ განდიდებული არ იყო. ხალხიდან ბევრმა ამ სიტყვების მოსმენისას თქვა: ეს ჭეშმარიტად წინასწარმეტყველია. სხვები ამბობდნენ: ეს ქრისტეა. სხვები კი ამბობდნენ: განა გალილეიდან მოვა ქრისტე? განა წერილი არ ამბობს, რომ ქრისტე დავითის მოდგმიდან მოვა, ბეთლემიდან, იმ დაბიდან, საიდანაც დავითი იყო? და ჩამოვარდა ხალხში განხეთქილება მის გამო. ზოგიერთ მათგანს მისი შეპყრობა უნდოდა, მაგრამ ხელი ვერავინ დააკარა. მსახურნი მივიდნენ მღვდელმთავრებთან და ფარისევლებთან, მათ კი უთხრეს: რატომ არ მოიყვანეთ იგი? მსახურებმა უპასუხეს: არასოდეს კაცი სიარულაპარაკია, როგორც ეს კაცი ლაპარაკობს. ფარისევლებმა უთხრეს: ნუ თუ თქვენს გაცდუნათ, ნუ თუ მთავართაგან ან ფარისევლთაგან ვინმე მიწამა იგი, მაგრამ ეს ხალხი, რომელმაც რჯული არ იცის, დაწყევლილია. უთხრა მათ ნიკოდემოსმა, რომელიც ღამით მივიდა მასთან და ერთი იმათთაგანი იყო: განაზდეებს მსჯავს ჩვენი რჯული ადამიანს, თუ წინასწარ მისგან არ მოისმინა და არ გაიგო, რაც მან ჩაიდინა. უპასუხეს მას: შენს გალილეიდან არა ხარ? გამოიკვლიე და ნახე, რომ გალილეიდან წინასწარ მეტყველი არ აღდგება. ყველანი თავიან სახლებში წავით წამოვიდნენ. თავი მერვე. იესო ზეთის ხილის მთისეგენ გაემართა. დილით კვლავ მივიდა ტაძარში, მთელი ხალხი მასთან მივიდა, დაჯდა და ასწავლიდა მათ. მწიგნობრებმა და ფარისევლებმა მოიყვანეს ქალი, რომლისთვისაც რუშობაზე წაესროს და შუაში ჩაიყენეს. უთხრეს მას: მოძღვარო, ეს ქალი მრუშობაზეა წასწრებული,
მოსემ კი ჯურში მცნებად დაგვიდო ასეთების ჩაკოლვა. შენ რაღაც ითქო. ამას გამოსაცდელად ეუბნებოდნენ, რათა მისი საწინააღმდეგო ბრალდება ჰქონოდათ, მაგრამ იესო ძირს დაიხარა და მიწაზე თითით წერდა. რა კი დაჟინებით ეკითხებოდნენ, გასწორდა და უთხრა მათ: ვინც თქვენ შორის უცოდველია, პირველად მანეს როლოს ქვა. კვლავ დაიხარა და განაგრძო წერა მიწაზე. მოისმინეს, რა სინდის მხილებულებმა სათითაოდ გაიკრიფნენ უხუცესებიდან დაწყებული, დარჩა მარტო იესო და შუაში მდგომი ქალი. გასწორდა იესო, ვერ დაინახა ვერავინ. იმ დედაკაცის მეტი და უთხრა მას: დედაკაცო, სად არიან შენი ბრალმდებელნი? არავინ დაგდომსჯავრი? მან უპასუხა: არავინ, უფალო. იესომ უთხრა: არც მე გდებ მსჯავრს. წადი და ამიერიდან ნუღარცოდა. იესო კვლავ ეუბნებოდა და უთხრა მათ: მე ნათელი ვარ წუთი სოფლისა. ვინ წამომყვება ბნელში აღარ ივლის, არამედ ციცოცხლის ნათელი ექნება მას. ფარისევლებმა უთხრეს: შენ თვითონ მოწმობ შენს თავზე, შენი მოწმობა არაა ჭეშმარიტი. იესო მიუგო მათ პასუხად: მე თუ ჩემ თავზე მოწმობ, ჩემი მოწმობა ჭეშმარიტია, რადგან ვიცი საიდან მოვედი და სად მივდივარ. თქვენ კი არ იცით საიდან მოვედი და სად მივდივარ. თქვენ ხორცის მიხედვით განჯით, მე კი არავის არ განჯი. მე თუ განჯი, ჩემი მსჯავრი ჭეშმარიტია, რადგან მე მარტო კი არა ვარ, არამედ მე და მამა, რომელმაც მე მომავლინა. თქვენს რჯულშიც წერია, რომ ორი ადამიანის მოწმობა ჭეშმარიტია. მე ჩემს თავზე მოწმობ და ჩემზევე მოწმობს მამა, რომელმაც მე მომავლინა. მაშინ კითხეს მას: სად არის მამა შენი? იესომ უპასუხა: არც მე მიცნობთ, არც მამა ჩემს. მე რომ მიცნობდეთ, მამა ჩემიც გეცნობებოდათ. ეს სიტყვები წარმოთქვა იესომ საგანძურთან, როცა ტაძარში ასწავლიდა. ვერავინ შეიპყრო იგი, რადგან ჯერ არ დამდგარიყო მისი ჟამი. მან კვლავ უთხრა მათ: მე მივდივარ. თქვენ ძებნას დამიწყებთ, მაგრამ თქვენ სოდვაში დაიხოცებით. სადაც მივდივარ, თქვენ ვერ მოხვალთ. იუდეველებმა თქვეს: თავი ხომ არ უნდა მოიკლას, რომ ამბობს, სადაც მე მივდივარ, თქვენ ვერ შეძლებთ მოსვლასო. უთხრა მათ: თქვენ ქვენანი ხართ, მე კი ზემოთიდან ვარ. თქვენ წუთისოფლისანი ხართ, მე კი წუთისოფლისა არა ვარ. ამიტომ გითხარით, თქვენ სოდვებში დაიხოცებით მეთქი, რადგან თუ არ იწამებთ, რომ მე ვარ, ქვენსავე სოდვებში დაიხოცებით. მაშინ უთხრეს მას: ვინ ხარ შენ? იესომ უთხრა მათ: რას გეუბნებოდით თავიდანვე? ბევრი მაქვს თქვენზე სალაპარაკო და სამჟავრო, მაგრამ ვინც მე მომავლინა, ჭეშმარიტია და რაც მისგან მოვისმინე, იმას ვლაპარაკობ წუთისოფელზე. ვერ მიხვდნენ, რომ ამაზე ეუბნებოდა მათ, ამიტომ უთხრა მათ იესომ: როცა კაცის ძეს აამაღლებთ, მაშინ გაიგებთ, რომ ეს მე ვარ და არაფერს ვაკეთებთ ჩემით, არამედ რაც მამამ მასწავლა, იმას ვლაპარაკობ. ვინც მე მომავლინა ჩემთანა, მარტო არ დამტოვა, რადგან მუდამ იმას ვაკეთებ, რაც მისთვის არის სათნო. როცა ამბობდა ამას, ბევრმა ირწმუნა იგი. მაშინ იესომ უთხრა იმ იუდეველებს, რომლებმაც იგი ირწმუნეს: თუ ჩემ სიტყვაში დარჩებით, ჭეშმარიტად ჩემი მოწაფეები ხართ. შეიცნობთ ჭეშმარიტებას და ჭეშმარიტება გაგათავისუფლებთ თქვენ. მიუგეს მას: ჩვენ აბრაამის შთამომავალნი ვართ და არასოდეს არავისი მონები არ ყოფილვართ. როგორ გაამბობ თავისუფლები გავხდებითო? იესომ უპასუხა: ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ყველა ცოდვის ჩამდენი ცოდვის მონა, მაგრამ მონა არ ჩება სახლში საუკუნოთ, ძე რჩება საუკუნოთ. ამიტომ თუ ძე გაგათავისუფლებთ, ნამდვილად თავისუფლები იქნებით. ვიცი, რომ აბრაამის შთამომავალნი ხართ, მაგრამ ჩემს მოკვლას ცდილობთ, რადგან ჩემი სიტყვა ვერ ეტევა თქვენში. მე იმას ვლაპარაკობ, რაც მამა ჩემთან ნახე. თქვენ კი აკეთებთ იმას, რაც მამა თქვენთან მოისმინეთ. მიუგეს და უთხრეს მას: ჩვენი მამა აბრაამია. იესომ უთხრა: თქვენ რომ აბრაამის შვილები იყოთ, აბრაამის საქმეებს გააკეთებდით. ახლა კი ჩემს მოკვლას ცდილობთ, კაცისას, რომელმაც გითხარით ჭეშმარიტება, რაც ღვთისაგან მოვისმინე. აბრაამს ასეთი რამ არ გაუკეთებია. თქვენ მამა თქვენის საქმეებს აკეთებთ.
უთხრეს მას. ჩვენ სიძვით შობილნი როდი ვართ? ჩვენ ყავს ერთი მამა, ღმერთი. იესომ უთხრა: ღმერთი რომ მამა იყოს თქვენი, მაშინ გეყვარებოდით, რადგან მე გამოვედი და მოვედი ღვთისგან, ვინაიდან მე ჩემით კი არ მოვსულ ვარ, არამედ მან მომავლინა. რატომ ვერიგებთ ჩემს ნათქვამს? იმიტომ რომ არ შეგიძლიათ მოისმინოთ ჩემი სიტყვა. თქვენი мама არის ეშმაკი და мама თქვენის გულისთქმის შესრულება გწადიათ. ის კაცის მკვლელი იყო თავიდან და ჭეშმარიტებაში ვერ დადგა, რადგან არაა მასში ჭეშმარიტება. როცა სიცრუეს ამბობს, თავისას ამბობს, რადგან ცრუა იგი და სიცრუის мамаა. ხოლო რა კი მე ჭეშმარიტებას ვლაპარაკობ, არ გწამთ ჩემი. რომელი თქვენგანი მამხილებს სოთვის გამო? და თუ ჭეშმარიტებას ვამბობ, რატომ არ გწამთ ჩემი? ვინც ღვთისგანა, ღვთის სიტყვებს ისმენს. თქვენ იმიტომ არ ისმენთ, რომ ღვთისგან არ ახართ. მაშინ იუდეველებმა მიუგეს და უთხრეს: განა კარგად არ ვამბობთ, რომ შენ სამარიელი ხარ და ეშმაკია შენში? მიუგო იესომ: ჩემში არაა ეშმაკი, არამედ მე პატივს ვცემ мама ჩემს, თქვენ კი უპატიო მყოფთ მე. თუმცა მე არ ვეძებ ჩემს დიდებას. არის მძებნელი და მჟარუნდებელი. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ვინც ჩემს სიტყვას იცავს, იგი არის ხილავს სიკვდილს უკუნისამდე. იუდეველებმა უთხრეს: ახლა კი მივხვდით, რომ ეშმაკი ყოფილა შენში. აბრაამი და წინასწარმეტყველნი დაიხოცდნენ. შენ კი ამბობ, ვინც ჩემს სიტყვას იცავს, არიგებებსო სიკვდილს უკუნისამდე. განა შენ мама ჩვენ აბრაამზე დიდი ხარ, რომელიც მოკვდა. წინასწარმეტყველნიც დაიხოცდნენ. რა გგონია შენი თავი? მიუგო იესომ: მე თუ ჩემ თავს განვადიდებ, ჩემ დიდება არაფერი. მე განმადიდებს мама ჩემი, ვისზეც ამბობთ, ჩვენი ღმერთი არისო. თქვენ ის ვერ შეიძლებათ, მე კი ვიცნობ მას. თუ ვიტყვი რომ არ ვიცნობ მას, თქვენისთანაც სრუ ვიქნები, მაგრამ ვიცნობ მას და ვიცავ მის სიტყვას. აბრაამს, мама თქვენს, უხარო და რომ იხილავდა ჩემს დღეს, იხილა და გაიხარა. უთხრეს მას იუდეველებმა: ჯერ 50 წლისაც არ ახარ და აბრაამი გინახავ? უთხრა მათ იესომ: ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, სანამ აბრაამი იქნებოდა, მე ვარ. მაშინ აიღეს ქვები მის ჩასაკოლად, მაგრამ იესო თვალს მიეფარა და გავიდა ტაძრიდან. თავი მეცხრე. მოდიოდა და დაინახა კაცი დაბადებიდან ბრმა. შეეკითხნენ მოწაფეები: რაბი, ვინ შეცოდა მან თუ მისმა მშობლებმა ბრმა რომ დაიბადა? მიუგო იესომ: არც მას შეუცოდავს და არც მის მშობლებს, არამედ რათა ღვთის საქმენი გამოცხადდეს მასში. ჩვენ უნდა ვაკეთოთ იმის საქმენი, ვინც მე მომავლინა, სანამ დღეა. მოდის ღამე, როცა ვეღარავინ შეძლებს კეთებას. სანამ წუთისოფელში ვარ, წუთისოფლის ნათელი ვარ. ეს რომ თქვა, მიწაზე დააფურთხა. ფურთხით ტალახი მოზილა და თვალებზე წაუსვა ბრმას. უთხრა: წადი და დაიბანე სილუამისაურში. რაც ნიშნავს მოვლინებულს. წავიდა, მოიბანა და მოვიდა თვალახელილი. მეზობლებმა და მათვისაც ადრე ენახათ, რომ მათხოვარი იყო თქვენს. ეს ის არ არის, რომ იჯდა და მათხოვრობდა. ერთნი ამბობდნენ: ეს სწორედ ისა. სხვებმა თქვეს: არა, მაგრამ იმას აგავს. მან კი თქვა: მე ვარ. მაშინ ჰკითხეს მას: როგორ აღეხილა თვალები? მან მიუგო: კაცმა, იესო რომ ქვია, მოზილა ტალახი წამისვა თვალებზე და მითხრა: წადი სილუამს და მოიბანეო. წავედი, მოიბანე და ამეხილა თვალები. მაშინ უთხრეს მას: სადაა იგი? მან თქვა: არ ვიცი. მიიყვანეს ფარისევლებთან ის კაცი წინათ რომ ბრმა იყო. შაბათი იყო ის დღე, იესომ რომ ტალახი მოზილა და თვალები აუხილა. ფარისევლებმაც კითხეს თუ როგორ აეხილა თვალები. უთხრა მათ: ტალახი დამადო თვალებზე, მოვიბანე და ვხედავ. მაშინ ზოგმა ფარისეველმა თქვა: ეს კაცი არ არის ღვთისგან, რა კი შაბათს არიცავს? სხვებმა კი თქვეს: როგორ შეძლებს ცოდვილი კაცი ასეთი სასწაულების მოხდენას? და იყო მათ შორის განხეთქილება. კვლავ უთხრეს ბრმას:
შენ რა სიტყვი მასზე? თვალები რომ აგიხილა. მან თქვა. წინასწარ მეტყველია იგი. არ დაუჯერეს იუდებელებმა მას, რომ ბრმა იყო და თვალები აეხილა, სანამ თვალახელილის მშობლებს არ დაუძახეს. კითხეს მათ. ესაა თქვენი ვაჟი, ვისაც ამბობთ, რომ ბრმა დაიბადაო. ახლა როგორ გახედავს? მიუგეს მშობლებმა და უთხრეს. ვიცით, რომ ეს ჩვენი შვილია და ბრმა დაიბადა. მაგრამ ახლა როგორ ხედავს, არ ვიცით. ან ვინ აუხილა თვალები, არც ეგ ვიცით. ხომ ასაკოვანია, მას კითხეთ და თვითონ იტყვის თავის თავზე. ასე უთხრეს მისმა მშობლებმა, რადგან ეშინოდათ იუდეველებისა, ვინაიდან იუდეველებს უკვე პირი შეეკრათ, სინაგოგიდან მოეკვეთათ ყველა, ვინც მას ქრისტედ აღიარებდა. ამიტომ უთხრეს მშობლებმა, ასაკოვანია, მას კითხეთო. ამიტომ მეორედ დაუძახეს იმ კაცს, ბრმა რომ იყო და უთხრეს. მიაგე დიდება ღმერთს. ჩვენ ვიცით, რომ ცოდვილია ის კაცი. მან კი მიუგო. არ ვიცი ის კაცი ცოდვილია თუ არა. ერთი რამ ვიცი, ბრმა ვიყავი და ახლა კი ვხედავ. კვლავ უთხრეს მას. რა გაგიკეთა? როგორ აგიხილა თვალები? მიუგო მათ. მე უკვე გითხარით და არ მისმინეთ. რა დგინდათ კვლავ მოსმენა? ან იქნებ მის მოწაფეებად გახდო მაგსურთ. მათ კი გალანძღეს იგი და უთხრეს. შენ ახარ მისი მოწაფე. ჩვენ კი მოსეს მოწაფეები ვართ. ჩვენ ვიცით, რომ მოსეს ელაპარაკებოდა ღმერთი. ამაზე კი არაფერი არ ვიცით. საიდანაა იგი? მიუგო კაცმა და უთხრა მათ. საკურველი სწორედ ისაა, რომ თქვენ არ იცით საიდანაა იგი. მან კი თვალები ამიხილა. ჩვენ კი ვიცით, რომ ცოდვილებს არ უსმენს ღმერთი. არამედ ვინც ღვთის მოშიშია და მის ნებას ასრულებს, იმას უსმენს. საუკუნიდან არ გაგონილა, რომ ვინმეს ბრმად დაბადებულისათვის თვალები აეხილოს. ეს რომ ღვთისაგან არ ყოფილიყო, ვერაფერს გახდებოდა. მიუგეს მას. შენ მთლიანად ცოდვებში დაიბადე და ჩვენ გვასწავლი? და გარეთ გამოაგდეს იგი. იესომ გაიგო, რომ გარეთ გამოაგდეს იგი. მონახა და უთხრა მას. შენ გწამს კაცისძე? მიუგო მან და უთხრა. ვინა იგი უფალო, რომ ვიწამო? იესომ უთხრა. შენ გინახავს იგი და ვინ შენ გელაპარაკება ისა? მან მიუგო. მე მწამს უფალო. და თაყვანისცა მას. უთხრა იესომ. განსაჯელად მოვედი ამ წუთი სოფელში, რათა ბრმებმა დაინახონ, მხედველნიკი დაბრმავდნენ. მასთან ყოფმა ზოგიერთმა ფარისეველმა გაიგონა ეს და უთხრა მას. ნუ თუ ჩვენც ბრმები ვართ? უთხრა მათ იესომ. ბრმები რომ ყოფილიყავით, ცოდვა არ გექნებოდათ, მაგრამ რა კი ამბობთ, თვალხილულნი ვართო, თქვენი ცოდვა რჩება. თავი მიათე. ჭეშმარიტად. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ვინც კარიდან არ შედის ცხვრის ფარეხში და სხვა გზით გადადის, ქურდი და ავაზაკია იგი. ვინც კარიდან შედის, ცხვრის მწყემსია იგი. მეკარე უღებს მას, ცხვარი უსმენს მის ხმას. იგი სახელით მოუხმობს თავის ცხვარს და გამოჰყავს ისინ. როცა თავისებს გამოუშვებს, იმათ წინ მიუძღვის და ცხვარიც მისდევს მას, რადგან იცნობს მის ხმას. უცხოს არ გაჰყვება, გაექცევა, რადგან უცხოთა ხმას არ იცნობს. ეს იგავი უთხრა მათ იესომ, მათ კი ვერ გაიგეს, რას ეუბნებოდა. კვლავ უთხრა იესომ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, მე ვარ კარი ცხვართა. ყველა, ვინც ჩემზე წინ მოვიდა, ქურდი და ავაზაკია და ცხვარმა არ მოუსმინა მათ. მე ვარ კარი, ვინც შედის ჩემით, გადარჩება. შევა და გამოვა და საძოვარს პოვებს. ქურდი მხოლოდ იმისათვის მოდის, რომ მოიპაროს, მოკლას და მოსპოს. მე იმისთვის მოვედი, რომ სიცოცხლე ჰქონდეთ და უხვად ჰქონდეთ. მე ვარ მწყემსი კეთილი. მწყემსი კეთილი თავის სულს გასწირავს სხვართათვის. მოჯამაგირე კი, რომელიც არ არის მწყემსი და არც სხვარი ეკუთვნის, მოსული მგლის დანახვაზე სტოვებს ხრებს და გარბის. მგელი კი იტაცებს მათ და ფანტავს. მოჯამაგირე კი გარბის, რადგან მოჯამაგირია იგი და არ ზრუნავს ხრებზე. მე ვარ მწყემსი კეთილი. მე ვიცნობ ჩემსას და ჩემი მიცნობს მე, როგორც мама მიცნობს მე და მე ვიცნობ мамаს. ჩემ სულს ვწირავ სხვართათვის. მე სხვა ცხრებიც ამყავს, არ ამ ფარეხისა. მე ისინიც უნდა მოვიყვანო.
მოისმენენ ჩემს ხმას და იქნება ერთი ფარა და ერთი მწყემსი. იმიტომ ვუყვარვარ მამას, რომ მე ჩემს სიცოცხლეს ვწირავ, რათა კვლავ დავიბრუნოი. ვერავინ წამართმევს მას, მაგრამ მე თვით ვწირავ მას. მე მაქვს ხელმწიფება მის გასაწირავად და მაქვს ხელმწიფება მის დასაბრუნებლად. ეს მცნება მამა ჩემისგან მივიღე. ამ სიტყვების გამო კვლავ ჩამოვარდა განხეთქილება იუდეველთა შორის. ბევრმა მათგანმა თქვა: ეს შმაკეულია იგი და შეშლილი. რისთვის უსმენთ მას? სხვებმა თქვეს: ეს სიტყვები ეშმაკეულის არ არის. განაშეძლებს ეშმაკი ბრმას თვალი აუხილოს. სატფურების დღესასწაული იყო იერუსალიმში. ზამთარი იდგა. იესო ტაძარში დადიოდა სოლომონის სტოაში. აქ შემოეხივნენ იუდეველნი გარშემო და უთხრეს: რომდენმე უნდა ყავდეს ჩვენი სული დაბნეულობაში? თუ ქრისტე ხარ, გვითხარი გარკვევით. მიუგო იესომ: გითხარით და არ ირწმუნეთ. ჩემი საქმეები მამა ჩემი სახელით რომ ვაკეთებ, მოწმობენ ჩემს. მაგრამ თქვენ არ გჯერათ, რადგან ჩემი ცხვრისაგანნი არახართ, როგორც გითხარით. ჩემი ცხვრები ჩემს ხმას ისმენენ. მე ვიცნობ მათ და ისინი მე მომყვებიან. მე მათ საუკუნო სიცოცხლეს ვაძლევ და არ დაიღუპებიან საუკუნოდ და ხელიდან ვერავინ გამომტაცებს. მამა ჩემი, რომელმაც მომცა ისინი, ყველაზე დიდია და ვერავინ ვერ გაიტაცებს მათ მამა ჩემის ხელიდან. მე და მამა ერთი ვართ. მაშინ კვლავ დაავლეს იუდეველებმა ქვას ხელი მის ჩასაქოლად. მიუგო მათ იესომ: ბევრი კარგი საქმე გაჩვენეთ მამისგან, რომელი მათგანისთვის მქოლავთ? მიუგეს მას იუდეველებმა: კარგი საქმისთვის კი არ გქოლავთ, არამედ ღვთისმობისათვის და იმისთვის, რომ კაცი ხარ და ღმერთად ხდი შენს თავს. მიუგო მათ იესომ: განა თქვენს რჯულში არ წერია, რომ მე ვთქვი თქვენ ღმერთები ხართ? თუ ღმერთები უწოდა მათ, ვის მიმართაც ღვთის სიტყვა იყო და ვის მიმართაც წერილი არ ირღვევა, მას, რომელიც მამამ განწმინდა და მოავლინა წუსისოფელში, ეუბნებით ღმერთს გმობო, რა კი ვთქვი ღვთის ზე ვარ მეთქი. თუ მამა ჩემი საქმეებს არ ვაკეთებ, ნუ მერწმუნებით. და თუ ვაკეთებ, და არ მერწმუნებით. საქმეებს ერწმუნეთ, რათა გაიგოთ და იცოდეთ, რომ ჩემშია მამა და მე მამაში ვარ. მაშინ კვლავ ცდილობდნენ მის შეპყრობას, მაგრამ დაუსხდა მათ ხელიდან. ისევ წავიდა იორდანეს გაღმა, იმ ადგილას, სადაც წინათ ნათლავდა იოანე და იქ დარჩა. ბევრნი მოვიდნენ მასთან და უთხრეს: იოანეს არ მოუხდენია არც ერთი სასწაული, მაგრამ ყველაფერი, რაც იოანემ თქვა მასზე, ჭეშმარიტი იყო. და იქ ბევრმა ირწმუნა იგი. თავი მე-11. ავადიყო ვინმე ბეთანიელი ლაზარე მარიამისა და მისი დის მართას სოფლიდან. ეს სწორედ ის მარიამი იყო, უფალს რომ ნელსაცხებელი სხო და ფეხები თავის ითმებით შეუმშრალა. მისი ძმა ლაზარე იყო ავად. მისმა დებმა კაცი გაუგზავნეს და შეუთვალეს: უფალო, აჰა, ვინ შენ გიყვარს, ავადა. იესო მოისმინა და უთხრა: ეს ავად მყოფობა სასიკვდილოდ არ არის, არამედ ღვთის სადიდებლადაა, რათა მისით განდიდდეს ღვთის ძე. იესოს უყვარდა მართა, მისი და და ლაზარე. როდესაც გაიგო, რომ ავად იყო, ორი დღე დარჩა იმ ადგილზე, სადაც იმყოფებოდა. ამის შემდეგ უთხრა მოწაფეებს: წავიდეთ კვლავ იუდეაში. უთხრეს მას მოწაფეებმა: რაბი, იუდეველები ახლახან შენს ჩაქოლვას ცდილობდნენ და კიდევ იქ მიდიხარ? მიუგო იესომ: 12 საათი არ არის დღეში. ვინც დღისით დადის, არ წაიბორძიგებს, რადგან ამ წუთისოფლის ნათელს ხედავს. ღამით მოარული კი წაიბორძიგებს, რადგან ნათელი არ არის მასში. ეს თქვა და შემდეგ უთხრა მათ: ლაზარე, ჩვენმა მეგობარმა დაიძინა, მაგრამ მე მის გასაღვიძებლად მივდივარ. უთხრეს მისმა მოწაფეებმა: უფალო, თუ დაიძინა, გამოკეთდება. იესო მის სიკვდილზე ამბობდა, მათ კი ეგონათ, რომ ბუნებრივ ძილზე ლაპარაკობდა. მაშინ იესომ პირდაპირ უთხრა: ლაზარე მოკვდა. მიხარია თქვენს გამო, რომ იქ არ ვიყავი, რათა თქვენ ირწმუნოთ. მაგრამ წავიდეთ მასთან. მაშინ თომამ, ტყუპის წალაწოდებულმა, უთხრა თანამოწაფეებს: ჩვენც წავყვეთ, რათა მასთან ერთად დავიხოცოთ. იესო მივიდა და ნახა, რომ ის უკვე 4 დღის დამარხული იყო.
ბეთანია ახლოს იყო იერუსალიმიდან 15 სტადიონის მანძილზე. ბევრი იუდეველთაგანი მივიდა მართასთან და მარიამთან, რათა ენუგეშებინათ ისინი ძმის გამო. რომ გაიგო მართამ იესო მოდისო, შეეგება მას. მარიამი კი შინიჭდა. მაშინ მართამ უთხრა იესოს: უფალო, აქ რომ ყოფილიყავი, ჩემი ძმა არ მოკვდებოდა. მაგრამ ახლაც ვიცი, რასაც თხოვ ღმერთს, მოგცემს ღმერთი. უთხრა მას იესომ: აღდგება შენი ძმა. უთხრა მას მართამ: ვიცი რომ აღდგება აღდგომისას უკანასკნელ დღეს. უთხრა მას იესომ: მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე. ჩემი მორწმუნე კიდეც რომ მოკვდეს, იცოცხლებს. ყველა ვინც ცოცხლობს ჩემში და სწამს ჩემი, არ მოკვდება უკუნისამდე. გწამს ეს? მან უთხრა: დიახ უფალო, მე მწამს რომ შენ ქრისტე ხარ, ძე ღვთისა, რომელიც ამ წუთის სოფლად მოდის. ეს რომ თქვა, წავიდა და თავის დას მარიამ საიდუმლოდ მოუხმო და უთხრა: მოძღვარი აქ და შენ გიხმობს. როგორც კი გაიგონა, სასწრაფო წამოდგა და მივიდა მასთან. იესო ჯერ სოფელში არ შესულიყო, იმავე ადგილზე იდგა, სადაც მართა შეეგება, ხოლო იუდეველებმა, რომლებიც მასთან იყვნენ სახლში და ანუგეშებდნენ, დაინახეს, რომ მარიამი უცებ ადგა და გავიდა, გაყვნენ უკან, ეგონათ სამარხისკენ მიდიოდა სატირლად. მარიამი მივიდა იმ ადგილას, სადაც იესო იყო, და რომ იხილა იგი, დაემხო მის ფერხთით და უთხრა: უფალო, აქ რომ ყოფილიყავი, ჩემი ძმა არ მოკვდებოდა. როდესაც იესომ დაინახა, რომ ტიროდა იგი და მასთან ერთად მოსული იუდეველებიც ტიროდნენ, შეიძრა სულით და აშფოთდა. უთხრა: სად დაასვენეთ იგი? მიუგეს: უფალო, მოდი და ნახე. აცრემოდა იესო. თქვეს მაშინ იუდეველებმა: ნახე, როგორ ყვარებია. ზოგმა მათგანმა კი თქვა: ნუ თუ ბრმის თვალი სამხელს არ შეეძლო ისე გაეკეთებინა, რომ ეს არ მომკვდარიყო. იესო კი კვლავ შეძრული შინაგანად, მივიდა სამარხთან. ეს იყო გამოქვაბული, რომელსაც ლოდი ჰქონდა აფარებული. თქვა იესომ: მოაშორეთ ლოდი. მიცვალებულის დამ მართამ უთხრა: უფალო, უკვე ყარს, რადგან მეოთხე დღეა, რაც დავმარხეთ. უთხრა მას იესომ: განა არ გითხარი, რომ თუ ირწმუნებ, ღვთის დიდებას იხილავ მეთქი. და მოაშორეს ლოდი. იესომ თვალები აღაპყრო და თქვა: მამაო, გმადლობ, რომ მისმინე. მე ვიცოდი, რომ ყოველთვის მისმინ. მე მხოლოდ გარშემოკრებილი ხალხის გასაგონად ვთქვი, რათა ირწმუნონ, რომ შენ მომავლინე. ეს რომ თქვა, დიდი ხმით დაიძახა: ლაზარე, გამოდი. გამოვიდა მიცვალებული. ხელფეხი სახვევებით ჰქონდა შეკრული და სახეც სუდარით ჰქონდა შეხვეული. უთხრა მათ იესომ: გახსენით, გაუშვით იაროს. მაშინ ბევრმა იუდეველთაგან, რომლებიც მოვიდნენ მარიამთან და იხილეს, რაც მან მოახდინა, ირწმუნა იგი. ზოგიერთნი კი წავიდნენ ფარისევლებთან და უთხრეს, რაც მოახდინა იესომ. მაშინ მღვდელმთავრებმა და ფარისევლებმა შეკრიბეს სინედრიონი და თქვეს: რა ვქნათ, რადგან ეს კაცი ბევრ სასწაულებს ახდენს? თუ მიუშვებთ თავის ნებაზე, ყველა ირწმუნებს მას. მოვლენ რომაელები და დაიპყრობენ ჩვენს ადგილსაც და ერსაც. ერთმა მათგანმა, კაიაფამ, რომელიც მღვდელმთავრობდა იმ წელიწადს, უთხრა მათ: თქვენ არაფერი გაგეგებათ, ვერ მოგიფიქრებიათ, რომ გვიჯობს ერთი ადამიანი მოკვდეს ხალხისთვის, ვიდრე მთელი ერი დაიღუპოს. ეს თავისით არ უთქვამს, არამედ მღვდელმთავრობდა იმ წელიწადს და იწინასწარ მეტყველა, რომ იესო ერისთვის მოკვდებოდა. და არა მარტო ერისთვის, არამედ იმისათვისაც, რომ ღვთის გაფანტული შვილები შეეკრიბა ერთად. იმ დღიდან გადაწყვიტეს მოეკლათ იგი. ამიტომ იესო აღარ დადიოდა იუდეველთა შორის ხადად, არამედ გაეცალა იქაურობას უდაბნოს ახლოს მდებარე მხარეში, ქალაქში ეფრემი რომ ეწოდება, და იქ დარჩა მოწაფეებთან ერთად. ახლოვდებოდა იუდეველთა პასექი, და ამ მხარიდან მრავალი ავიდა პასექის წინ იერუსალიმში განსაწმენდად. ეძებდნენ იესოს,
და ტაძარში მდგომნი ერთმანეთს ეუბნებოდნენ. როგორ ფიქრობთ? არ მოვა დღესასწაულზე? მღვდელმთავრებმა და ფარისევლებმა განკარგულებები გასცეს, რომ ვინ შეიტყობდა, სად იყო იგი, უნდა ეცნობებინათ, რათა შეეპყროთ. თავი მეთორმეტე. პასექამდე 6 დღით ადრე მოვიდა იესო ბეთანიაში, სადაც იყო ლაზარე, რომელიც იესომ აღადგინა მკვდრეთით. მას ვახშამი მოუმზადეს იქ, მართა ემსახურებოდა. ლაზარე კი მისი ერთ-ერთი თანამეინახე იყო. მარიამმა აიღო 1 ლიტრა სუფთა ძვირფასი ნარდისნელსაცხებელი, ფეხებზე სხო იესოს და საკუთარი თმით შეუმშრალა ფეხები. სახლი ნელსაცხებლის სურნელებით აივსო. თქვა იუდა ისკარიოტელმა, ერთმა მისმა მოწაფეთაგანმა, რომელსაც უნდა გაეცა იგი. რატომ არ გაიყიდა ეს ნელსაცხებელი 300 დინარად და ღარიბებს არ დაურიგდა? ეს იმიტომ კი არ თქვა, რომ ღარიბებზე ზრუნავდა, არამედ იმიტომ, რომ ქურდი იყო. ყულაბა მას ჰქონდა და რასაც ჩაყრიდნენ, ის იღებდა. იესომ უთხრა: დაანებე თავი, მან ჩემი დამარხვის დღისთვის გადაინახა იქ, რადგან ღარიბნი ყოველთვის თქვენთან აყავთ, მე კი არ ყავართ ყოველთვის. იუდეველთაგან დიდძალმა ხალხმა გაიგო, რომ ის იქ იყო და მივიდნენ არა მარტო იესოს გულისთვის, არამედ ლაზარეს ანახავადაც, რომელიც მან კვდრეთით აღადგინა. მღვდელმთავრებმა ლაზარეს მოკვლაც გადაწყვიტეს, რადგან მის გამო ბევრი იუდეველი მოდიოდა და რწმუნდებოდა იესოში. მეორე დღეს სადღესასწაულოდ მოსულმა დიდძალმა ხალხმა გაიგო: იესო მოდის იერუსალიმშიო. აიღეს პალმის ტოტები, მის შესაგებებლად გავიდნენ და იძახდნენ: ოსანა! ურთხევლან სუფლის სახელით, ბაბალარი და მეფე ისრაელისა! იესო ერთი ჩოჩორი იპოვა და ზეთ შეჯდა, როგორც დაწერილია: ნუ გეშინია სიონის ასულო, აჰა შენი მეფე მოდის ჩოჩორზე მჯდომი. პირველად ვერ გაუგეს მოწაფეებმა, მაგრამ როცა იესო განდიდდა, მაშინ გაიხსენეს, რომ ეს მასზე იყო დაწერილი და ასე მოექცნენ მას. მოწმობდა ის ხალხი, რომელიც მასთან იყო, როცა ლაზარე საფლავიდან გამოიხმოდა, მკვდრეთით აღადგინა. ამიტომ შეეგება ხალხი, რა კი გაგონილი ჰქონდა, რომ ეს სასწაული მოახდინა. ფარისევლებმა კი ერთმანეთს უთხრეს: ხედავთ, ვეღარაფერს ხდებით, მთელი წუთი სოფელი მას მიყვება. დღესასწაულზე თაყვანის საცემა დამოსულთა შორის იყვნენ ბერძნები. მივიდნენ ისინი ფილიპესთან, რომელიც გალილეის ბეთსაიდიდან იყო. სთხოვეს და უთხრეს: ბატონო, იესოს ნახვა გსურს. ფილიპე მივიდა ანდრიასთან და უთხრა, შემდეგ ანდრიამ და ფილიპემ უთხრეს იესოს. მიუგო იესო მათ: მოვიდა ჟამი, რომ განდიდდეს კაციცზე. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, თუ მიწაში ჩავარდნილი ხორბლის მარცვალი არ მოკვდა, მარტო დარჩება, და თუ მოკვდა, ბევრ ნაყოფს გამოისხამს. ვისაც თავისი სული უყვარს, კარგავს მას, ხოლო ვისაც თავისი სული ზულს ამწუთის სოფელში, საუკუნო სიცოცხლისათვის შეინახავს მას. ვინც მე მემსახურება, მე მომყვეს და სადაც მე ვარ, ჩემი მსახურიც იქ იქნება. ვინც მე მემსახურება, მას პატივს მიაგებს მამა. ახლა შფოთავ ჩემი სული და რა ვთქვა? მამაო, მიხსენი ამ ჟამისაგან, მაგრამ ამისთვის მოვედი ამ ჟამს. მამაო, განადიდე სახელი შენი. ზეციდან მოვიდა ხმა: განვადიდე და კვლავაც განვადიდებ. იქ მდგომმა ხალხმა ამის გაგონებაზე თქვა: ქუხილია. ზღვებმა კი თქვეს: ანგელოზი ელაპარაკებოდა მას. მიუგო იესომ და უთხრა: ჩემთვის კი არ იყო ეს ხმა, არამედ თქვენთვის. ახლა ამ წუთისოფლის სამჟავრო, ამ წუთისოფლის მთავარი ახლა გარეთ გაიდევნება, როცა აღმაღლდები მიწიდან, ყველას ჩემთან მივიზიდავ. ამას იმის მისანიშნებლად ლაპარაკობდა, თუ როგორი სიკვდილით მოკვდებოდა. მიუგო ხალხმა: რჯულიდან გაგვიგონია, რომ ქრისტე სამუდამოდ ხრჩება. როგორ გამბობ, კაცისზე უნდა ამაღლდესო? ვინა ეს კაცისზე? მაშინ იესო მუთხრა მათ: კიდევ მცირე ხანს არის თქვენ შორის ნათელი. იარეთ, სანამ ნათელი გაქვთ, რათა ბნელმა არ მოგიცვა. ბნელში მოარულმა არ იცის საით მიდის. სანამ ნათელი გაქვთ, იწამეთ ნათელი, რათა იყოთ ძენი ნათლისა. თქვა ეს სიტყვები იესომ, წავიდა და მათ თვალს მიეფარა.
ამდენი სასწაული მოახდინა მათ წინაშე და მაინც არ იძამეს იგი, რათა ასრულებულიყო ესაია წინასწარმეტყველის სიტყვა, რომელმაც თქვა: უფალო, ვინ ირწმუნა ჩვენგან სმენილი და უფლის მკლავი ვის გამოეცხადა? იმიტომაც ვერ ირწმუნეს, რომ როგორც კიდევ თქვა ესაიამ, მან თვალები დაუბრმავა მათ და გული გაუქვავა, რათა თვალებით ვერ ეხილათ და გულით ვერ მიმხვთარიყვნენ და არ მოქცეულიყვნენ, რომ განმეკურნა ისინი. ეს თქვა ესაიამ, რა კი იხილა მისი დიდება და ილაპარაკა მას. თუმცა ბევრმა მთავარმაც ირწმუნა იგი, მაგრამ ფარისეველთა გამო ვერ აღიარებდნენ, რათა სინაგოგიდან არ მოეკვეთათ, რადგან ადამიანთა დიდება უფრო უყვარდათ, ვიდრე ღვთის დიდება. იესომ შეძახა და თქვა: ვისაც ჩემი სამს, ჩემი კი არ სამს, არამედ იმისი, ვინც მე მომავლინა, და ჩემი მხილველი ხედავს მას, ვინც მე მომავლინა. მე ნათელად მოვედი ზუთის სოფელში, რათა არც ერთი, რომელსაც ჩემი სამს, ბნელში არ დარჩეს. თუ ვინმე მოისმენს შემ სიტყვას და არ დაიცავს, მე არ განვჯი მას, რადგან წუთი სოფლის განსაჟელად კი არ მოვედი, არამედ წუთი სოფლის სახსნელად. მას, ვინც მე უარ მყოფს და არ მიიღებს შემ სიტყვებს, ყავს მსაჯული. სიტყვა, რომელიც წარმოთქვი, განსჯის მას უკანასკნელ დღეს. რადგან მე ჩემით კი არ ვილაპარაკი, არამედ მამამ, ჩემმა მომავლინებელმა მომცამ ცნება რა ვთქვა და რა ვილაპარაკო. მე ვიცი, რომ მისი მცნება საუკუნო სიცოცხლე. ამიტომ, რასაც ვლაპარაკობ, როგორც მამამ მითხრა, ისე ვლაპარაკობ. თავი მეცამეტე. პასექის დღესასწაულის წინ იცოდა იესომ, რომ დადგა ამ წუთის სოფლიდან მამასთან მისი გადასვლის ჟამი. როგორც შეიყვარა თავისიანები, რომლებიც ამ წუთის სოფელში იყვნენ, ისევე ბოლომდე უყვარდა ისინი. სერობის დროს, როდესაც ეშმაკმა უკვე ჩაუდო გულში იუდას, სიმონ ისკარიოტელისას, რომ გაეცა იგი, იესომ იცოდა რა, რომ მამამ ყველაფერი მისცა მას ხელთ, რომ ღვთიდან გამოვიდა და ღმერთთან მიდის. წამოდგა სერობიდან, გადადო ზემო სამოსელი, აიღო პირსახოცი და წელზე შემოირტყა. შემდეგ ჩაასხა წყალი საბანელში და დაიწყო მოწაფეების ფეხის ბანა და იმ პირსახოცის შემშალება, რომელიც წელზე ერტყა. მივიდა სიმონ პეტრესთან. მან კი უთხრა: უფალო, შენ უნდა დამბანო ფეხები. მიუგო იესომ და უთხრა მას: რასაც ვაკეთებ ახლა, არ იცი, მერე კი გაიგებ. უთხრა პეტრემ: უკუნისამდე არ დამბან ფეხებს. იესომ უპასუხა: თუ არ დაგბან, ჩემთან არ გექნება წილი. უთხრა სიმონ პეტრემ: უფალო, მარტო ფეხებს კი არა, არამედ ხელებსაც და თავსაც. უთხრა იესომ: განბანილს აღარ ჭირდება დაბანა გარდა ფეხებისა, რადგან ის მთლიანად სუფთაა და თქვენ სუფთანი ხართ, ოღონდ ყველა არა. რადგან იცოდა, ვინ გასცემდა, ამიტომ თქვა: ყველანი არ ხართო სუფთა. ფეხები რომ დაბანა მათ და თავისი სამოსელი აიღო და კვლავ დაჯდა, უთხრა მათ: იცით რა გიყავით? თქვენ მე მიწოდებთ მოძღვარს და უფალს, სწორად ამბობთ, რადგანაც ვარ. ამიტომ თუ კი მე მოძღვარმა და უფალმა დაგბანეთ ფეხები, თქვენც ერთმანეთს უნდა დაბანოთ ფეხები, რადგან მაგალითი მოგეცით, რათა როგორც მე მოგეკეცით, თქვენც ისე მოიქცეთ. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. მონა არაა თავის ბატონზე დიდი და მოვლინებული არ არის მომავლინებელზე დიდი. რა კი ეს იცით, ნეტარნი ხართ თუ ამას აღასრულებთ. ყველა თქვენგანზე არ ვლაპარაკობ. მე ვიცი, ვინც ამოვარჩიე, მაგრამ უნდა აღსრულდეს წერილი: ჩემი პურის მჭამელმა ჩემზე აღმართა ქუსლი. ახლა გეუბნებით, სანამ ეს ახდებოდეს, რათა როცა ახდება, ირწმუნოთ, რომ მე ვარ. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ვინც ღებულობს იმას, ვისაც მე მივავლენ, მე მღებულობს, ხოლო ვინც მე მღებულობს, ჩემს მომავლინებელსაც ღებულობს. ამის თქმის შემდეგ იესოს სულით აშფოთდა და ამოწმა და თქვა: ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ერთი თქვენგანი გამცემს მე. მოწაფეებმა ერთმანეთს გადახედეს გაუგნებულებმა: ვისზე თქვაო? იესოს მკერდზე მიეყრდნო ერთი მოწაფე თაგანი, რომელიც უყვარდა იესოს. სიმონ პეტრე მანიშნა მას და უთხრა: კითხე, ვინ არის, ვისზე თქვაო? იგი მკერდზე მიეკრა იესოს და უთხრა: უფალო,
ვინ არის იგი? მიუგო იესო. ეს ისა, ვისაც ამოუძებ ლუკმას და მივცემ. აძებს ლუკმას, იღებს და აძლევს იუდას, სიმონ ისკარიოტელისას. ამ ლუკმის შემდეგ სატანა შევიდა მასში. მაშინ უთხრა მას იესო. რასაც აკეთებ, მალე გააკეთე. მაგრამ მეინახეთაგან ვერავინ მიხვდა. რა დუთხრა ეს? რაკი ყულაბა იუდას ჰქონდა. ზოგმა იფიქრა, იესო ეუბნება სადღესასწაულოდ, გვიყიდე რას მჭირდებაო, ან კიდევ რომ რაიმე მიეცა ღარიბებისათვის. ის კი როგორც კი ლუკმა აიღო, დაუყოვნებლივ გავიდა და იყო ღამე. როცა ის გავიდა, თქვა იესომ: ახლა განდიდდა კაციზე და ღმერთი განდიდდა მასში. რაკი ღმერთი განდიდდა მასში, ღმერთიც განადიდებს მას თავის თავში და უმალვე განადიდებს მას. შვილებო, კიდევ მცირე ხანს ღავართ თქვენთან. ძებნას დამიწყებთ, როგორც იუდეველებს უთხარი, რომ სადაც მივდივართ თქვენ ვერ შეძლებთ მეთქი მოსვლას, თქვენც იმასვე გეუბნებით ახ. ახალ მცნებას გაძლევთ თქვენ. გიყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ, თქვენც ისე გიყვარდეთ ერთმანეთი. ჩემი მოწაფეები რომ ხართ, იმით გაიგებენ ყველანი, თუ სიყვარული გეკნებათ ურთიერთ შორის. კითხა მას სიმონ პეტრემ. უფალო, სად მიხვალ? იესო მიუგო. ახლა იქ ვერ გამომყვები, სადაც მე მივდივარ. მერე კი გამომყვები. უთხრა მას პეტრემ. უფალო, ახლა ვერ რატომ ვერ გამოყვები? ჩემ სულს დავდებ შენთვის. იესო მიუგო. სულს დადებ ჩემთვის? ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნები შენ. მამალი არ იყივლებს, სანამ სამჯერ არ უარ მყოფ. თავი მე-14. ნუ შეკრთება თქვენი გული. მიწამეთ ღმერთი და მიწამეთ მე. мама ჩემი სახლში ბევრი საბანია. ასე რომ არ იყოს, არ გეტყოდით. მე მივდივარ, რათა ადგილი მოგიმზადოთ. როდესაც წავალ და ადგილს მოგიმზადებთ, ისევ მოვალ და ჩემთან წაგიყვანთ, რათა სადაც მე ვარ, თქვენც იქ იყოთ. სადაც მე მივდივარ, თქვენ იცით ის გზა. თომა მუთხრა. უფალო, არ ვიცით, სად მიდიხარ და გზა როგორ გაგვეცოდინება? უთხრა იესომ. მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. მამასთან ვერავინ მივა თუ არა ჩემით. მე რომ მიცნობდეთ, мама ჩემიც გეცნობებოდათ. ამერიდან იცნობთ მას და გიხილავთ იგი. ფილიპე მუთხრა. უფალო, გვაჩვენე мама და საკმარისია ჩვენთვის. უთხრა მას იესომ. რა ხანია თქვენთან ვარ და ვერ მიცნობ ფილიპე? ვინც მე მიხილა, мама იხილა. როგორ გაამბობ გვაჩვენე мамаო? განაარგწამს რომ მე мамаში ვარ და мама ჩემში. სიტყვებს, რომელთაც გეუბნებით, ჩემით არ ვამბობ. ჩემში მყოფი мама აკეთებს საქმეებს. მერწმუნეთ, რომ მე мамаში ვარ და мама ჩემში. თუ არა და თვით საქმეებს მაინც ერწმუნეთ. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ვისაც შემისწამს იმ საქმეებს, რასაც მე ვაკეთებ, ისიც გააკეთებს და მათზე დიდსაც გააკეთებს, რადგან მე мамასთან მივდივარ. რასაც ითხოვთ ჩემი სახელით, გავაკეთებ, რათა განდიდდეს мама ძეში. თუ რამეს ითხოვთ ჩემი სახელით, გავაკეთებ. თუ მე გიყვარვართ, ჩემი მცნებანი დაიცავ. მე мамას შევევედრები და ის ხვან უგეშის მცემელს მოგივლენთ, რათა თქვენთან იყოს საუკუნოდ. ჭეშმარიტების სულს, რისი მიღებას არ შეუძლია წუთი სოფელს, რადგან ვერ ხედავს და არ იცნობს მას. თქვენ კი იცნობთ მას, რადგან თქვენთან რჩება და თქვენში იქნება. ობლებად არ დაგტოვებთ, მოვალ თქვენთან. კიდევ ცოტაც და წუთი სოფელი ვეღარ მიხილავს, თქვენ კი მიხილავთ, რადგან მე ცოცხალი ვარ და თქვენ სიცოცხლით. იმ დღეს გაიგებთ, რომ მე мама ჩემში ვარ და თქვენ ჩემში და მე თქვენში. ვისაც ჩემი მცნებები აქვს და იცავს მათ, მას ვუყარვარ მე. ჩემს მოყვარულს კი ჩემი мамაც შეიყვარებს. მეც შევიყვარებ მას და მე თვითონ გამოვეცხადები. იუდამ არა ისკარიოტელმა უთხრა. უფალო, როგორ იქნება რომ შენ თვითონ გამოგვეცხდები ჩვენ და არა წუთი სოფელს? მიუგო იესომ და უთხრა. ვისაც ვუყვარვარ, ის ჩემ სიტყვას დაიცავს და мама ჩემი შეიყვარებს მას. ჩვენც მივალთ და მასთან დავიდებთ ზავალეს. ვისაც არ ვუყვარვარ, არიცავს ჩემ სიტყვებს. სიტყვა, რომელსაც ისმენთ, ჩემი კი არაა, ჩემი მომავლინებელი მამისა. ეს გითხარით თქვენთან ყოფნისას. ხოლო ნუგეშის მცემელი კი, სულიწმინდა, რომელსაც ჩემი სახელით მოავლენს мама, ყველაფერს გასწავლით და ყველაფერს გაგახსენებთ, რაც თქვენთვის მიტყობს. შვიდობას გიტოვებთ თქვენ. ჩემს შვიდობას გაძლევთ თქვენ.
წუთი სოფელი რომ იძლევა, ისე კი არ გაძლევთ. ნუ შეკრთება თქვენი გული და ნურც შეშინდება. ხომ მოისმინეთ რომ გითხარით მივდივარ და მოვალ თქვენთან? რომ ყვარებოდით, გაგიხარდებოდათ, რაკი მამასთან მივდივარ, რადგან მამა ჩემზე დიდია. ახლა გითხარით ეს სანამ ახდებოდეს, რათა ირწმუნოთ, რომ ახდება. ბევრს აღარ ვილაპარაკებ თქვენთან, რადგან წუთი სოფლის მთავარი მოდის და მას ჩემში არაფერი ეკუთვნის. მაგრამ რათა გაიგოს წუთი სოფელმა, რომ მამა მიყვარს და როგორც მამა მიბრძანა, ისე ვაკეთებ. ადეკით, წავიდეთ აქედან. თავი მე-15. მე ვარ ვაზი ჭეშმარიტი. მამა ჩემი კი მევენახი. ყოველ უნაყოფო ლერწს ჩემში ის მუაშორებს და ყოველ ნაყოფიერს კი განწმენს, რათა მეტი ნაყოფი გამოიღოს. თქვენ უკვე გაწმენდილნი ხართ იმ სიტყვით, რომელიც გითხარით. თქვენ ჩემში დარჩით, მე კი თქვენში. როგორც ლერწი ვერ მოისხამს ნაყოფს თავისით, თუ ვაზზე არ დარჩება, ისევე თქვენს, თუ ჩემში არ დარჩებით. მე ვაზი ვარ, თქვენ კი ლერწები. ვინც ჩემში რჩება და მე მასში, იგი ბევრ ნაყოფს ისხამს, რადგან უჩემოდ არაფრის კეთება არ შეგიძლიათ. ვინ ჩემში არ დარჩება, გარეთ გადაიგდება როგორც ლერწი და დაჭკნება. მოაგროვებენ მათ, ცეცხლში ჩაყრიან და დაიწვევიან. თუ ჩემში დარჩებით და ჩემი სიტყვები თქვენში დარჩება, რასაც ისურვებთ, ითხოვეთ და გექნებათ. ამით განდიდდება მამა ჩემი, თუ ბევრ ნაყოფს გამოიღებთ და ჩემი მოწაფეები იქნებით. როგორც მამამ შემიყვარა მე, მეც ასევე შეგიყვარეთ თქვენ, დარჩით ჩემს სიყვარულში. თუ ჩემს მცნებებს დაიცავთ, ჩემ სიყვარულში დარჩებით, როგორც მე დავიცავი მამა ჩემის მცნებები და დავრჩი მის სიყვარულში. ეს ყველაფერი იმიტომ გითხარით, რომ ჩემი სიხარული იყოს თქვენში და სრულყოფილი იყოს თქვენი სიხარული. ესაა ჩემი მცნება, გიყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ. იმაზე დიდი სიყვარული არ არსებობს, როცა ვინმე თავის სულს სწირავს თავისი მეგობრისათვის. თქვენ ჩემი მეგობრები ხართ, თუ გააკეთებთ, რასაც მცნებად გიდებთ. მე აღარ გიწოდებთ მონებს, ვინაიდან მონა მარიცის რასაკეთებს მისი ბატონი. არამედ მეგობრები გიწოდეთ, რადგან ყველაფერი გამცნეთ, რაც მამა ჩემისგან მსმენი. თქვენ არაგირჩევი ვართ, არამედ მიაგირჩიეთ თქვენ და დაგადგინეთ, რათა წახვიდეთ და ნაყოფი გამოიღოთ და თქვენი ნაყოფი დარჩეს, რათა რასაც კი სთხოვთ მამას ჩემი სახელით, მან მოგცეთ თქვენ. ამას გიდებთ მცნებად, რათა გიყვარდეთ ერთმანეთი. თუ თქვენ წუთი სოფელს ზულხართ, იცოდეთ, რომ თქვენზე უწინ მე შემიძულა. თქვენ რომ წუთი სოფლისანი ყოფილიყავით, წუთი სოფელს ეყარებოდა თავისიანები და რა კი არ ხართ წუთი სოფლისანი, არამედ მე გამოგარჩიეთ წუთი სოფლიდან, ამიტომ ზულხართ წუთი სოფელს. გაიხსენეთ სიტყვა, რომელიც გითხარით, მონა არ არის მეთქი თავის ბატონზე დიდი. მე თუ მდევნიდნენ, თქვენს დაგიწყებენ დევნას. თუ ჩემი სიტყვა დაიცვეს, თქვენსაც დაიცავენ. მაგრამ ყოველივე ამას ჩემი სახელის გამო გიზამენ, რადგან არ იცნობენ ჩემს მომავლინებელს. მე რომ არ მოვსულიყავი და არ მეთქვა მათვის, არ ექნებოდა ცოდვა. ახლა კი არა აქვთ პატიება თავიანთი ცოდვებისათვის. ჩემს მოძულეს, მამა ჩემიც ზულს. მე რომ არ მეკეთებინა მათ შორის საქმეები, რასაც სხვა ვერავინ აკეთებდა, ცოდვაც აღარ ექნებოდათ. ახლა კი იხილეს და შეგვიძულეს მეც და მამა ჩემიც. მაგრამ აღსულდეს მათ რჯულში დაწერილი სიტყვა, უმიზეზოდ შემიძულეს. როცა მოვა ნუგეშის მცემელი, რომელსაც მე მოგივლენთ მამისგან, ჭეშმარიტების სული, რომელიც მამისგან გამოდის, ის დაამოწმებ შემ შესახებ. თქვენც დაამოწმებთ, ვინაიდან თავიდანვე ჩემთან ახართ. თავი მე-16. ეს ყველაფერი გითხარით, რათა არ დაბრკოლდეთ რწმენაში. სინაგოგიდან მოკვეთენ, მაგრამ მოდის ჟამიც, როცა თქვენს ყველა მკვლელს ეგონება, რომ ამით ღმერთს ემსახურა. ასე მოგექცევიან, რადგან არ იცნეს არც მამა, არც მე. მაგრამ ეს გითხარით, რათა როცა მოვა ჟამი, გაიხსენოთ, რომ მე გითხარით. ეს არ მითქვამს თავიდანვე, რადგან თქვენთან ვიყავი. ახლა მივდივარ მასთან, ვინც მე მომავლინა და არც ერთი თქვენგანი არ მეკითხება სადმე დიხარო. მაგრამ მწუხარებით აღივსო თქვენი გული, ეს რომ გითხარით. მაგრამ ჭეშმარიტებას გეუბნებით თქვენ. თქვენთვის უკეთესია, რომ წავიდე, რადგან თუ არ წავედი, ნუგეშის მცემელი ვერ მოვა თქვენთან. თუ წავალ, მე მოგივლენთ. და როდესაც ის მოვა, ამხილებს წუთი სოფელს ცოდვის, სიმართლის და სამჟავროს გამო. ცოდვის გამო, რომ არ მიწამეს. სიმართლის გამო, მამასთან რომ მივდივარ და ვერასოდეს მიხილავთ. სამჟავროს გამო, რომ თავარი ამ წუთი სოფლისა მსჯავრდებულია.
კიდევ ბევრი რამ აქვს თქვენთვის სათქმელი, მაგრამ ვეღარ იტვირთავთ. როცა მოვა იგი, სული ჭეშმარიტებისა, შეგიძღვებათ ყოველ ჭეშმარიტებაში. თავისით კი არ ილაპარაკებს, არამედ იმას ილაპარაკებს, რასაც ისმენს და მომავალს გაუწყებთ თქვენ. იგი განმადიდებს მე, რადგან ჩემგან მიიღებს და თქვენ გაუწყებთ. ყველაფერი, რაც მამას აქვს, ჩემია, ამიტომ გითხარით, ჩემგან მიიღებს და თქვენ გაუწყებთ მეთქი. ცოტაც და ვეღარ მიხილავთ, კიდევ ცოტაც და მიხილავთ, რადგან მე მამასთან მივდივარ. რამდენიმე მისმა მოწაფემ ერთმანეთს გადაულაპარაკა. ამას რას გვეუბნება? ცოტაც და ვეღარ მიხილავთ, კიდევ ცოტაც და მიხილავთ, რადგან მამასთან მივდივარო. ასე ლაპარაკობდნენ. ამას რას ამბობს ცოტაცო? არ ვიცით რას ამბობს. მიხვდა იესო, რომ უნდოდათ მისთვის ეკითხათ და უთხრა მათ. იმიტომ ეკითხებით ერთმანეთს, რომ ვთქვი ცოტაც და ვერ მიხილავთ და კიდევ ცოტაც და მიხილავთ მეთქი. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. იტირებთ და ივალალებთ. წუთისოფელი კი გაიხარებს. თქვენ დამწუხდებით, მაგრამ თქვენი მწუხარება სიხარულად იქცევა. დედაკაცი მშობიარობისას წუხს, რადგან მისი ჟამი დადგა, ხოლო ბავშვს რომ შობს, სიხარულისგან აღარ ახსოვს ტანჯვა, რადგან ადამიანი იშვა წუთისოფელში. თქვენს დამწუხრებულნი ხართ ახლა, მაგრამ კვლავ გიხილავთ და გაიხარებს თქვენი გული და თქვენ სიხარულს ვეღარავინ წაგართმევთ. იმ დღეს არაფერს მკითხავთ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. რასაც თხოვთ მამას ჩემი სახელით, მოგცემთ თქვენ. აქამდე არაფერი გითხოვიათ ჩემი სახელით. ითხოვეთ და მიიღებთ, რათა თქვენი სიხარული სრულყოფილი იყოს. ამას იგავებით გელაპარაკებოდით, მაგრამ მოდის ჟამი, როდესაც აღარ დაგელაპარაკებით იგავებით, არამედ პირდაპირ გაუწყებთ მამის შესახებ. იმ დღეს შეესთხოვთ ჩემი სახელით, ამიტომაც არ გეუბნებით, რომ მამას ვთხოვთ თქვენთვის. ვინაიდან თვით მამას უყვარხართ, რა კი მე შემიყვარეთ და ირწმუნეთ, რომ ღვთისგან გამოვედი. მამისგან გამოვედი და წუთისოფელში მოვედი. კლავტოვებ წუთისოფელს და მივდივარ მამასთან. მისმა მოწაფეებმა უთხრეს. აჰა, ახლა პირდაპირ ლაპარაკობ და არავითარი გავს არ ამბობ. ახლა ვიცით, რომ ყველაფერი იცი. არ გჭირდება, რომ ვინმე მკითხოს. ამის გამო გწამს, რომ ღვთისგან გამოხვედი. მიუგო მათ იესო. ახლა გწამთ? აჰა, მოდის ჟამი და მოვიდა კიდეც, როცა ყველა სათითაოდ გაიფანტება. მე დამტოვებთ, მაგრამ მე არა ვარ მარტო, ვინაიდან მამაა ჩემთან. ეს იმიტომ გითხარით, რომ მშვიდობა გქონდეთ ჩემში. წუთისოფელში ჭირი გექნებათ, მაგრამ გამაგრდით, მე ვძლიე წუთისოფელს. თავი მე-17. ამის თქმის შემდეგ იესომ ცას მიაპყრო თვალები და თქვა: მამაო, დადგა ჟამი, განადიდო შენი ძე, რათა ძემ განგადიდო შენ. რადგან მიეცი მას ხელმწიფება ყველა ხორციელზე, რათა ყველას, ვინც მას ჩააბარე, საუკუნო სიცოცხლე მისცეს. ესაა საუკუნო სიცოცხლე, რომ გიცნობდნენ შენ, ერთადერთ ჭეშმარიტ ღმერთს და მას, ვინც მოავლინე, იესო ქრისტეს. მე განგადიდე დედამიწაზე, აღვასრულე შენი საქმე, რაც მომეცი, რომ გამეკეთები. ახლა კი შენ განმადიდე, მამაო, იმავე დიდებით, რაც მქონდა შენთან წუთისოფლის გაჩენამდე. შენი სახელი გამოუცხადე ადამიანებს, რომლებიც შენ მომეცი წუთისოფლისაგან. შენები იყვნენ ისინი და მე მომეცი. შენი სიტყვა დაიცვეს მათ. ახლა შეიცნეს, რომ ყველაფერი, რაც მომეცი, შენგანაა. რადგან სიტყვები, რომლებიც შენ მომეცი, მათ გადავეცი. მიიღეს მათ და სნეს ჭეშმარიტად, რომ მე შენგან წამოვედი და ირწმუნეს, რომ შენ მომავლინე. მათთვის გევედრები. წუთისოფლისთვის კი არ გევედრები, არამედ მათთვის, რომლებიც შენ მომეცი, რადგან შენები არიან ისინი. ყველაფერი ჩემი, შენია, შენი კი ჩემი და მე მათში განვდიდი. მე აღარა ვარ წუთისოფელში, მაგრამ ისინი არიან წუთისოფელში. მე კი შენთან მოვდივარ, წმინდაო მამა. დაიცავი შენი სახელით ესენი, რომლებიც შენ მომეცი, რათა ჩვენსავით ერთნი იყვნენ. როცა მათთან ვიყავი, ვიცავდი მათ შენი სახელით. ისინი, რომლებიც შენ მომეცი, მე დავიფარე და მათგან არავინ დაღუპულა, დაღუპვის ძის გარდა, რათა აღსრულებულიყო წერილი. ახლა კი შენთან მოვდივარ და ამას წუთისოფელში ვლაპარაკობ, რათა აივსნენ ჩემი სიხარულით. მე მათ მივეცი შენი სიტყვა და წუთისოფელმა შეიძულა ისინი, რადგან არ არიან წუთისოფლისანი, როგორც მე არა ვარ წუთისოფლისა. არ გევედრები, რომ წუთისოფლიდან წაიყვანო ისინი, არამედ რომ დაიცვა ბოროტისაგან. ისინი წუთისოფლისანი არ არიან, როგორც მე არა ვარ წუთისოფლისა.
განც მინდე ისინი ჭეშმარიტებით. შენი სიტყვა ჭეშმარიტება. როგორც შენ მომავლინე წუთი სოფელში, მეც ასევე მივავლინე ისინი წუთი სოფელში. შენ თავს გამწმედ მათვის, რათა ისინი წმიდანი იყვნენ ჭეშმარიტებაში. მე მხოლოდ ამათზე არ გევედრები, არამედ იმათზეც, ვინც ჩემი მოწამენი იქნებიან თავიანთი სიტყვით. რათა ყველა ერთი იყოს, როგორც შენ ჩემში, მამაო, მე კი შენში, რათა ისინიც იყვნენ ჩვენში, რათა ირწმუნოს წუთი სოფელმა, რომ შენ მომავლინე. და დიდება, რომელიც შენ მომეცი, მათ მივეცი, რათა ერთნი იყვნენ, როგორც ჩვენ ვართ ერთნი. მე მათში და შენ ჩემში, რათა სრულყოფილნი იყვნენ ერთში და რათა იცოდეს წუთი სოფელმა, რომ შენ მომავლინე და ისე შეიყვარე ისინი, როგორც მე შემიყვარ. მამაო, სულს რომ სადაც მე ვარ, ისინი ჩემთან იყვნენ. რომელიც შენ მომეცი, რათა ნახონ ჩემი დიდება, რომელიც შენ მომეცი, რადგან შემიყვარე წუთი სოფლის შექმნამდე. მამაო მართალო, წუთი სოფელმა არ შეგიცნო, მე კი შეგიცან და ამათაც შეიცნეს, რომ შენ მომავლინე. მე ვაუწყე მათ შენი სახელი და კლავაც ვაუწყებ, რათა სიყვარული, რომლითაც შემიყვარე, იყოს მათში და მე მათში ვიყო. თავი მეთვრამეტე. ეს თქვა იესომ და თავის მოწაფეებთან ერთად კედრონის ხევს გაღმა გავიდა, სადაც ბაღი იყო, რომელშიც შევიდა თვითონ და მისი მოწაფეები. მისმა გამცემმა იუდამაც იცოდა ეს ადგილი, რადგან იესო და მისი მოწაფეები ხშირად იკრიბებოდნენ იქ. იუდამ კი წაიყვანა რომაელთა რაზმი და მღვდელ მთავართა და ფარისეველთაგან გამოგზავნილი მსახურნი და მივიდნენ იქ ლამპრებით, ჩირაღდნებითა და იარაღით. იესო მიცოდა რა ყველაფერი, რაც მოელოდა. გამოვიდა და უთხრა მათ: ვის ეძებთ? მიუგეს მას. იესო ნაზარეველს. უთხრა მათ: მე ვარ. მისი გამცემი იუდაც მათთან იდგა. როდესაც უთხრა: მე ვარო, დაიხიეს უკან და მიწაზე დაემხნენ. კვლავ ვკითხა მათ: ვის ეძებთ? მათ უთხრეს: იესო ნაზარეველს. მიუგო იესომ: გითხარით, მე ვარ მეთქი. მე თუ მეძებთ ესენი გაუშვით, წავიდნენ. რათა აღსრულდეს მისი ნათქვა, მის სიტყვა: ვინც შენ მომეცი, მათგან არავინ დამიღუპავს. სიმონ პეტრეს კი მახვილი ჰქონდა, იშიშვლა, დასხო მღვდელ თავრის მონას და მარჯვენა ყური ჩაათალა. მონას მალქოზი ერქვა, მაგრამ იესომ უთხრა პეტრეს: ჩააგე მახვილი ქარქაში, ნუ თუ არ უნდა შევსვა სასმისი, რომელიც მამა მომცა. მაშინ რაზმმა, ათასის თავმა და იუდებელთა მსახურებმა შეიპყრეს იესო და შეკრეს. პირველად ანასთან წაიყვანეს. ის იყო სიმამრი, კაიაფასი, რომელიც მღვდელ თავრობდა იმ წელიწად. ეს ის კაიაფა იყო, რომელმაც იუდეველებს ურჩია: უმჯობესი ერთი კაცი მოკვდეს ხალხისთვისო. იესოს მიყვებოდნენ სიმონ პეტრე და სხვა მოწაფე. ის მოწაფე მღვდელმთავრის ნაცნობი იყო და იესოსთან ერთად მღვდელმთავრის ეზოში შევიდა. პეტრე კი კარს გარეთ იდგა. შემდეგ სხვა მოწაფე მღვდელმთავრის ნაცნობი გამოვიდა, გადაულაპარაკა მეკარე ქალს და პეტრე შეიყვანა. აქ მხევალმა მეკარემ უთხრა პეტრეს: განა შენ სიმ კაცის მოწაფეთაგანი არ ახარ? უთხრა მან: არა ვარ. იდგნენ მონები და მსახურნი და ნაკოჩხლები გაეღვიებინათ, ვინაიდან ციოდა და თფებოდნენ. პეტრეც მათთან იდგა და თფებოდა. მღვდელმთავარმა ჰკითხა იესოს მის მოწაფეებზე და მის მოძღვრებაზე. მიუგო მას იესომ: მიაშკარად ველაპარაკებოდი წუთი სოფელს და მუდამ ვასწავლიდი სინაგოგასა და ტაძარში, სადაც ყველა იუდეველი იკრიბება. ფარულად არაფერი არ მილაპარაკნია. მე რას მეკითხები? კითხე მსმენელებს, რას ველაპარაკებოდი მათ. აჰა, მათ იციან, რასაც ვამბობდი. ამ სიტყვებს რომ ამბობდა, ერთ მაიკ მდგომმა მსახურმა გაარტყა იესოს და უთხრა: ასე პასუხობ მღვდელმთავარს. მიუგო იესომ: თუ ცუდად ვთქვი, დამიმოწმე ცუდის შესახებ, და თუ კარგად, რა დამცემ. ანამ შებოჭილი გაგზავნა იგი მღვდელმთავარ კაიაფასთან. სიმონ პეტრე კი იდგა და თვებოდა. უთხრეს: შენც მისი მოწაფეთაგანი არ ახარ? უარყო და თქვა: არა ვარ. მღვდელმთავრის ერთმა მონათაგანმა პეტრემ, რომ ყური ჩამოათალა იმის ნათესავმა, უთხრა: განა მასთან ერთად არ გნახე ბაღში? პეტრემ კვლავ უარყო და მყისვე მამალმა იყიდა.
კაიაფასგან იესო პრეტორიაში წაიყვანეს. ადრე იყო და პრეტორიაში არ შესულან, რათა არ გაუწმინდურებული იყვნენ, რომ პასექის ჭამა შეძლებოდათ. გამოვიდა პილატე მათთან გარეთ და თქვა: რა ბრალს აძლევთ ამ კაცს? მიუგეს და უთხრეს: ეს რომ ბოროტის მოქმედი არ იყოს, არ გადმოგცემდით. უთხრა მათ პილატემ: წაიყვანეთ თქვენთან და მსჯავრი დაზე თქვენი რჯულის მიხედვით. უთხეს მას იუდეველებმა: ჩვენ ნება არა გვაქვს ვინმე მოვკლათ. რათა აღსულდეს იესოს სიტყვა, რომელიც თქვა იმის მისანიშნებლა, თუ როგორი სიკვდილით უნდა მომკვდარიყო. პილატე კვლავ შევიდა პრეტორიაში. იესოს მოუხმო და უთხრა: შენ ხარ იუდეველთა მეფე? მიუგო იესომ: შენი თამბობ ამას თუ სხვებმა გითხრეს ჩემს? მიუგო პილატემ: განამე იუდეველი ვარ, შენ მაერმა და მღვდელმთავრებმა გადმომცე შენი თავი, რა ჩაიდინე. მიუგო იესომ: ჩემი სამეფო არ არის ამწუთი სოფლისა. ჩემი სამეფო რომ ამწუთი სოფლისა ყოფილიყო, მაშინ ჩემი მსახურნი იბრძოლებდნენ, რომ იუდეველებს ხელში არ ჩავარდნოდი. არა, ჩემი სამეფო არ არის ზააქაო. უთხრა მას პილატემ: ესე იგი მეფე ხარ? მიუგო იესომ: შენ ამბობ რომ მეფე ვარ. მე იმიტომ დავიბადე და იმიტომ მოვედი წუთი სოფელში, რომ ჭეშმარიტება დამემოწმებინა. ყველა ვინ ჭეშმარიტებიდანაა, ისმენს ჩემს ხმას. უთხრა მას პილატემ: რა არის ჭეშმარიტება? ეს რომ თქვა, კვლავ გამოვიდა იუდეველებთან და უთხრა მათ: ვერავით არ დანაშაულს ვერ პოულობ მასში. ხომ გაქვთ ჩეულება, რომ პასექს ერთი გაგინთავისუფლოთ? გსურთ რომ გაგინთავისუფლოთ იუდეველთა მეფე? მაშინ კვლავ აღყვირდნენ და თქვეს: ბარაბა! ეს კი არა, ბარაბა! ბარაბა კი ავაზაკი იყო. თავი მეცხრამეტე. მაშინ წაიყვანა პილატემ იესო და გააშოლტვინა. ჯარისკაცებმა ეკლის გვირგვინი დაწნეს და თავზე დაადგეს და ძოწეული მოასხეს. მიდიოდნენ მასთან და ეუბნებოდნენ: გიხაროდეს იუდეველთა მეფე! და სახეში სცემდნენ. კვლავ გამოვიდა პილატე გარეთ და უთხრა მათ: აჰა, მე გამომყავს იგი თქვენთან, რათა იცოდეთ, რომ ვერავით არ დანაშაულს ვერ პოულობ მასში. მაშინ იესო გამოვიდა გარეთ ეკლის გვირგვინით და ძოწეულით შემოსილი და უთხრა მათ პილატემ: აჰა, კაცი! როდესაც იხილეს იგი, მღვდელმთავრებმა და მსახურებმა იყვირეს: ჯვარსაცვი! უთხრა მათ პილატემ: თავად წაიყვანე და ჯვარსაცვით, ვინაიდან მე ვერ პოულობ მასში დანაშაულს. მიუგეს იუდეველებმა: ჩვენ გვაქვს რჯული და ჩვენი რჯულის მიხედვით იგი უნდა მოკვდეს, ვინაიდან თავი ღვთის ძედ გაიხადა. ეს სიტყვა რომ მოისმინა პილატემ, უფრო შეშინდა. კვლავ შევიდა პრეტორიაში და უთხრა იესოს: საიდან ხარ? მაგრამ იესომ პასუხი არ გასცა. უთხრა მას პილატემ: მე არ მცემ ხმას. განა არისი რომ ხელმწიფება მაქვს შენ ჯვარცმაზე? მიუგო იესომ: არავითარი ხელმწიფება არ გექნებოდა ჩემზე მაღლიდან რომ არ მოგცემოდა. ამიტომ მას, ვინც ჩემი თავი გადმოგცა შენ, უფრო დიდი ცოდვა აქვს. ამის შემდეგ პილატე ცდილობდა მის გათავისუფლებას, მაგრამ იუდეველები აყვირდნენ და თქვეს: თუ ამას გაათავისუფლებ, არა ხარ მეგობარი კეისრისა, რადგან ვინც მეფეთ ხდის თავს, კეისარს ეწინააღმდეგება. პილატემ რომ ეს სიტყვა მოისმინა, იესო გარეთ გაიყვანა და დაჯდა მსაჯულის ტახტზე, ადგილზე, რომელსაც ქვაფენილი ეწოდებოდა, ებრაულად კი გაბეთა. პასექის პარასკევი იყო, იქნებოდა მეექვსე საათი და უთხრა იუდეველებს: აჰა, თქვენი მეფე! მათ კი იყვირეს: პილატემ უთხრა: თქვენი მეფე ვასვა ჯვარს? მღვდელმთავრებმა უპასუხეს: ჩვენ არ აგყვავს მეფე კეისრის გარდა. მაშინ გადასცა იგი მათ ჯვარზე საცმელად და წაიყვანეს იესო. წაიღო თავისი ჯვარი და გავიდა ადგილზე, რომელსაც ეწოდებოდა თხემი, ებრაულად კი გოლგოთა. იგი ჯვარს აცვეს იქ, მასთან ერთად აქეთ-იქით ორი სხვა, შუაში კი
იესო. პილატემ წარწერას დაწერა და ჯვარზე დაამაგრა. დაწერილი იყო: იესო ნაზარეველი, იუდეველთა მეფე. ბევრი იუდეველი კითხულობდა ამ წარწერას, რადგან იესოს ჯვარცმის სადგილი ახლოს იყო ქალაქთან და დაწერილი იყო ებრაულად, რომაულად და ბერძნულად. უთხრეს იუდეველმა მღვდელმთავრებმა პილატეს: ნუ დაწერ იუდეველთა მეფე, არამედ რაც მან თქვა, იუდეველთა მეფე ვარო. მიუგო პილატემ: რაც დავწერე, დავწერე. ჯარისკაცებმა ჯვარც რომ აცვეს იესო, აიღეს მისი სამოსელი და გაყვეს ოთხ ნაწილად. თითოეულ ჯარისკაცს შეხვდა თავისი წილი და კვართი. კვართი არ იყო შეკერილი, თავიდან ბოლომდე ნაქსოვი იყო. უთხრეს ერთმანეთს: ნუ დავხევთ, წილი ვყაროთ მასზე, ნახოთ ვის შეხვდება. რათა აღსრულებულიყო წერილი: გაინაწილეს ჩემი სამოსელი და წილი ხარეს ჩემს ტანსაცმელს. ასე მოიქცნენ ჯარისკაცები. იესოს ჯვართან იდგნენ დედამისი, დედამისის და, მარიამ კლეოპასი და მარიამ მაგდალელი. იესომ დაინახა იქ მდგომი დედა და მოწაფე, რომელიც უყვარდა. უთხრა დედას: დედაკაცო, აჰა, შენი ძე. შემდეგ მოწაფეს უთხრა: აჰა, დედა შენი. და მოწაფემ მაშინვე თავისთან წაიყვანა იგი. ამის შემდეგ იცოდა რა იესომ, რომ უკვე დამთავრდა ყველაფერი, წერილი სახსასრულებლად თქვა: მწყური. იქ ძმრით სავსე ჭურჭელი იდგა, ძმრით გაჟღენთილი ღრუბელი წამოაცვეს უსუფს და პირთან მიუტანეს. როცა მიიღო ძმარი იესომ, თქვა: აღსრულდა. დახარა თავი და სული განუტევა. რა კი პარასკევი იყო, შაბათს გვამები რომ არ დარჩენილიყო, ის შაბათი კი დიდი დღე იყო. იუდეველებმა სთხოვეს პილატეს: წვივები დაემტრიათ მათთვის და ჩამოეხსნათ. მოვიდნენ ჯარისკაცები და მასთან ერთად ჯვარცმულებს წვივები დაუმტრიეს, ერთსაც და მეორესაც. იესოსთან მისულებმა, როცა დაინახეს, რომ უკვე მომკვდარიყო, აღარ დაუმტრიეს წვივები. მაგრამ ერთმა ჯარისკაცმა შუბით გაუგმირა მას ფერდი და მყისვე გადმოსკდა სისხლი და წყალი. მხილველმა დაადასტურა ეს და მისი მოწმობა ჭეშმარიტია. მან იცის, რომ ჭეშმარიტებას ამბობს, რათა თქვენ ირწმუნოთ, რადგან ეს მოხდა, რათა აღსრულებულიყო წერილი: მისი ძვალი არ შეიმუსრება. ასევე სხვა წერილიც ამბობს: შეხედავენ მას, რომელიც განგმირეს. ამის შემდეგ იოსებ არიმათიელმა, რომელიც იესოს მოწაფე კი იყო, ოღონდ ფარულად, იუდეველთა შიშის გამო, სთხოვა პილატეს, რომ ჩამოეხსნა იესოს გვამი. პილატემ დართო ნება. მოვიდა იგი და ჩამოხსნა მისი გვამი. მოვიდა ნიკოდემოსიც. ერთხელ რომ ხამით მივიდა იესოსთან და მოუტანა 100 ლიტრა სმირნისა და ალოეს ნაზავი. აიღეს და შეახვიეს იესოს გვამი ტილოში, ნელსაცხებელთან ერთად, როგორც მიღებულია იუდეველთა შორის დამარხვისას. იმ ადგილას, სადაც ჯვარს აცვეს იგი, ბაღი იყო. ბაღში კი ახალი სამარხი, რომელშიც ჯერ არავინ ჩაესვენებინათ. იქ ჩაასვენეს იესო, იუდეველთა პარასკევის გამო, რადგან ახლოს იყო სამარხი. თავი მეოცე. ერთ შაბათს გარიჟრაშზე, როცა ჯერ ისევ ბნელოდა, მივიდა მარია მაგდალელის სამარხთან და ხედავს, რომ ლოდი გადაგორებულია სამარხიდან. გაიქცა და მივიდა სიმონ პეტრესთან და სხვა მოწაფესთან, რომელიც უყვარდა იესოს და უთხრა მათ: უფალი წაუღიათ სამარხიდან და არ ვიცით სად დაასვენეს. მაშინვე გამოვიდა პეტრე და სხვა მოწაფე და მივიდნენ სამარხთან. ორივენი ერთად მიერბოდნენ, მაგრამ მეორე მოწაფე პეტრესე სწრაფად გაიქცა და პირველი მივიდა სამარხთან. დაიხარა და დაინახა დაგდებული ტილოები, მაგრამ არ შესულა. მის შემდეგ მოვიდა სიმონ პეტრეც, შევიდა სამარხში და დაინახა დაწყობილი ტილოები. სუდარა თავზე რომ ჰქონდა შემოხვეული, იმ ტილოებთან კი არიდო, არამედ
ცალკე იდო ერთ ადგილას დახვეული. მაშინ შევიდა სხვა მოწაფეც. სამარხთან პირველად რომ მივიდა, დაიხილა. დაიწამა. რადგან აქამდე არ იცოდნენ წერილიდან, რომ იგი მკვდრეთით უნდა აღმდგარიყო. მოწაფეები კვლავ წავიდნენ თავისთვის. მარიამი კი იდგა სამარხს გარეთ და ტიროდა. მტირალი სამარხისაკენ დაიხარა და დაინახა თეთრებში შემოსილი ორი ანგელოზი. მსხვდომარენი ერთი თავთით და მეორე ფერხთით, სადაც იესოს გვამი ესვენა. უთხრეს მას: ბედაკაცო, რატომ სტირი? მან მიუგო: ჩემი უფალი წაიღეს და არ ვიცი სად დაასვენეს. ამის თქმისას მოტრიალდა და იხილა მდგომარე იესო, მაგრამ ვერ იცნო რომ იესო იყო. უთხრა მას იესომ: დედაკაცო, რატომ სტირი, ვის ეძებ? მას მებაღე ეგონა იგი და უთხრა: ბატონო, თუ შენ წაიღე, მითხარი სად დაასვენე და მე წამოვიღებ. უთხრა მას იესომ: მარიამ. მოტრიალდა და ებრაულად უთხრა: რაბუნი. რაც ნიშნავს მოძღვარო. იესომ უთხრა მას: არ შემეხო, რადგან ჯერ არ ავსულვარ მამასთან. წადი ჩემს ძმებთან და უთხარი, მე ავდივარ მამაჩემთან და მამათქვენთან, ჩემს ღმერთთან და თქვენს ღმერთთან. მარიამ მაგდალელი მივიდა და აუწყა მოწაფეებს, რომ უფალი იხილა და ეს უთხრა მას. იმავე დღის საღამოჟამს, შვიდეულის პირველ დღეს, როდესაც იუდეველთა შიშის გამო დაკეტილი იყო კარი, სადაც მოწაფეები იყვნენ, მივიდა იესო და დადგა შუაში და უთხრა მათ: შვიდობა თქვენდა. ეს რომ თქვა უჩვენა ხელებიცა და ფერდიც. მოწაფეებმა გაიხარეს უფლის ხილვით. კვლავ უთხრა მათ იესომ: შვიდობა თქვენდა. როგორც მე მომავლინა მამამ, მეც მიგავლენთ თქვენ. ეს რომ თქვა შეუბერა და უთხრა: მიიღეთ სულიწმიდა. ვისაც მიუტევებთ ცოდვებს, მიეტევებათ. ვისაც დაუკავებთ, დაეკავებათ. თომა, ერთი 12 თაგანი ტყუპის ძალაწოდებული, არ იყო მათთან, როცა იესო მივიდა. უთხრეს მას სხვა მოწაფეებმა: ჩვენ ვიღილეთ უბალი. მაგრამ მან უთხრა: თუ მის ხელებზე ნალურსმევს არ ვნახავ და ნალურსმევში საკუთარ თითს არ ჩავყოფ და მის ფერჩში საკუთარ ხელს არ ვიწამებ. რვა დღის შემდეგ მისი მოწაფეები კვლავ შინ იყვნენ და თომაც მათთან იყო. შევიდა იესო კარჩა კეტლში, დადგა შუაში და თქვა: შვიდობა თქვენდა. შემდეგ უთხრა თომას: მოიტაქ შენი თითი და ნახე ჩემი ხელები. მოიტა შენი ხელი და ჩადე ჩემს ფერდში. ურწმუნო კი ნუ იქნები, მორწმუნე იყა. მიუგო თომამ და უთხრა მას: უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. უთხრა მას იესომ: შენ მირწმუნე იმიტომ, რომ მიხილე. ნეტარ არიან ისინი, ვისაც არ უნახივარ და სწამთ. მოწაფეების წინაშე ბევრი სხვა ნიშანიც მოიმოქმედა იესომ, რაც ამ წიგნში არ დაწერილა. ეს კი დაიწერა, რათა ირწმუნოთ, რომ იესო არის ქრისტე, ძე ღვთისა, და რათა მორწმუნეებს გქონდეთ სიცოცხლე მისი სახელით. თავი 21. ამის შემდეგ კვლავ გამოეცხადა იესო მოწაფეებს ტიბერიის ზღვაზე. ასე გამოეცხადა მათ. ერთად იყვნენ სიმონ პეტრე, ტყუპის ძალაწოდებული თომა, ნათანაელი გალილეის კანადან, ძენი ზებედესნი და ორი სხვა მის მოწაფეთაგანი. უთხრა მათ სიმონ პეტრემ: მე სათევზაოდ მივდივარ. მიუგეს: ჩვენც დამოყვებით. გავიდნენ და ჩასხდნენ ნავში. იმ ღამეს ვერაფერი დაიჭირეს. გათენდა და აჰა, იესო დგას ნაპირზე. მოწაფეებმა კი
არიცოდნენ რომ ეს იყო იესო. უთხრა მათ იესომ: შვილებო, გაქვთ რაიმე საჭმელი? მიუგეს მას. არა. უთხრა მათ: ისროლეთ ბადე ნავის მარჯვენა მხარეს და იპოვით. ისროლეს და ვეღარ გამოათრიეს თევზის სიმრავლის გამო. მოწაფემ, რომელიც უყვარდა იესოს, უთხრა პეტრეს: ეს უფალია. სიმონ პეტრემ რომ გაიგონა უფალიაო, მოსასხამი მოიხვია, რადგან შიშველი იყო და ზღვაში გადაეშვა. სხვა მოწაფეები კი პატარა ნავით მოვიდნენ, რადგან შორს არ იყვნენ ხმელეთიდან, დაახლოებით 200 წყრთაზე. გამოათრიეს ბადე თევზებიანად. ხმელეთზე რომ გამოვიდნენ, ნახეს დაწყობილი ნაკვერჩხლები და თევზი, მათზე დადებული და პური. უთხრა მათ იესომ: იმ თევზისა მოიტანეთ ახლა, რომ დაიჭირეთ. სიმონ პეტრე წავიდა და ხმელეთზე გამოათხია ბადე სავსე 153 დიდი თევზით და სიმრავლის მიუხედავად ბადე არ გახეულა. უთხრა მათ იესომ: მოდით, ისაუზმეთ. მოწაფეთაგან ვერც ერთმა ვერ გაბედა ეკითხა, ვინ ხარო, რადგან იცოდნენ, რომ უფალი იყო. მოვიდა იესო, აიღო პური და მისცა მათ, ასევე თევზიც. ეს უკვე მესამედ გამოეცხადა იესო მოწაფეებს, მას შემდეგ, რაც მკვდრეთით აღდგა. მას შემდეგ, რაც ისაუზმეს, იესომ უთხრა სიმონ პეტრეს: სიმონ იოანესავ, ამათზე მეტად გიყვარვარ? უთხრა: კი, უფალო, შენ იცი რომ მიყვარხარ. უთხრა: აძოვე ჩემი კრავები. კვლავ უთხრა მეორედ: სიმონ იოანესავ, გიყვარვარ? უთხრა: კი, უფალო, შენ იცი რომ მიყვარხარ. უთხრა მას: დამწყსე ჩემი ცხურები. მესამედ უთხრა: სიმონ იოანესავ, გიყვარვარ? პეტრე შეწუხდა მესამედ რომ ვკითხა გიყვარვარო და უთხრა: უფალო, შენ ყველაფერი იცი, იცი რომ მიყვარხარ. უთხრა იესომ: აძოვე ჩემი ცხურები. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნები შენ. სანამ ახალგაზრდა იყავი, შენ თვითონ შემოირტყამდი ხოლმე სარტყელს და მიდიოდი სადაც გსურდა. როდესაც მოხუცდები, გაშლი ხელებს და სხვა შემოგარტყამს სარტყელს და წაგიყვანს იქ, სადაც არ გსურს. ეს თქვა იმის მისანიშნებლად, თუ როგორი სიკვდილით განადიდებდა ღმერთს. ეს რომ თქვა, უთხრა: მომყევი. მოტრიალდა პეტრე და დაინახა, რომ მოწაფე, რომელიც უყვარდა იესოს, მოსდევდა მათ. სწორედ ის, კერძე რომ მიეკრო სერობისას და ჰკითხა: უფალო, ვინ გაქცემსო? რომ დაინახა, უთხრა იესოს პეტრემ: უფალო, ამას რა? მიუგო იესომ: თუ მე მსურს რომ დარჩეს ჩემს მოსვლამდე, შენ რა? შენ მე გამომყევი. და გავრცელდა ეს სიტყვა ძმებს შორის, რომ ის მოწაფე არ მოკვდებოდა. მაგრამ იესოს არ უთქვამს მასზე, არ მოკვდებავ. არამედ, თუ მე მსურს რომ დარჩეს ჩემს მოსვლამდე, შენ რაო? ეს არის ის მოწაფე, რომელიც ამოწმებს ამას და რომელმაც დაწერა ეს და ვიცით, რომ მისი მოწმობა ჭეშმარიტია. კიდევ ბევრი სხვაც არის, რაც იესო მოიმოქმედა, რომელიც დაწრულებით რომ დაწერილიყო, ვფიქრობ, თვით ქვეყნიერებაც კი ვერ დაიტევდა დაწერილ წიგნებს. ამინ.